დილამშვიდობისა გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეს, ანუ 5 ივნისს ვიწყებთ საქმიან ოთხშაბათს ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა 2019 წლის პირველ კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 27.9%-ით გაიზარდა და 22 მილიარდ 900 მილიონი ლარი შეადგინა. იანვარ-მაისში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 8%-ით არის გაზრდილი, საერთაშორისო ვიზიტორების შემთხვევაში ზრდა 5.4% იყო და რაოდენობრივად თითქმის 3 მილიონი შეადგინა. ამავე დროს საერთაშორისო ტურიზმიდან შემოსავალი მზარდია. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აპრილში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან ქვეყანაში 856 მილიონი დოლარი, ანუ 8.4%-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის იმავე პერიოდში. პროგრამის გადაიღება საქართველოში ფარგლებში ქვეყანაში 58 მილიონ ლარზე მეტი უნდა დაიხარჯოს, ასეთი არის აწარმოეს საქართველოს პროგნოზი. ეროვნული ბანკის ინფორმაციით კი ბიზნეს დაკრედიტება 12.8%-ით არის გაზრდილი. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის ინფორმაციით 2018 წელს საგადასახადო შემოსავლების გეგმა გადაჭარბებით შესრულდა. თბილისის ლოჯისტიკური ცენტრის განვითარებაზე შემოთავაზება მხოლოდ ჩინურმა კომპანიამ წარმოადგინა. 2019 წლის პირველ კვარტალში მათგან, ვისაც პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების გავლა ეკუთვნოდა, 28% ინსპექტირებაზე არ არის გამოცხადებული. დედაქალაქი დღეს ესტონურ-ლატვიური დელეგაციის მონაწილეობით საინფორმაციო საკომუნიკაციო ტექნოლოგიების საერთაშორისო ბიზნეს ფორუმის მასპინძელია. შეერთებული შტატების ხელისუფლება ამაზონის, Apple's, Facebook's და Google's წინააღმდეგ მასშტაბურ გამოძიებას იწყებს. Apple iTunes-ის დღევანდელი ფორმით საერთოდ გაუქმებას აანონსებს, ტექნოლოგიური გიგანტის განახლებული პრეზენტაციის დეტალებს კი რამდენიმე წუთში გაგაცნობთ. ორი წელი დედამიწის გარშემო. ეს ახალი წიგნის დასახელება არ გეგონოთ. რა არის ამას დილიდან დეტალურად მოგეყვებით და რამდენიმე წუთში სტუმართან ერთად საუბარსაც გპირდებით. თუ გავითვალისწინებთ, რომ ეკვადორის სიგრძე არის 40,000 კილომეტრი, გუბერნატორების მიერ 2017-18 წლებში გავლილი მანძილი მინიმუმ დედამიწის გარშემო ორჯერ შემოვლის ტოლია. ეს დაითვალა ორგანიზაცია IDFI, მათ მიერ გამოქვეყნებულ კვლევაში კი დეტალური ხარჯები არის მოცემული, რომელიც გუბერნატორების და მისი ადმინისტრაციის ავტოპარკსა და მოხმარებული საწვავის მოცულობის ანალიზს მოიცავს. მოკლედ, ამ კვლევის მიხედვით საქართველოს 9 სახელმწიფო გუბერნატორის ადმინისტრაციამ 2018 წელს საწვავზე 524,015 ლარი დახარჯა, ანუ 52,430 ლარით მეტი, ვიდრე 2017 წელში იყო ხარჯი. 2017-2018 წლებში ყველაზე მეტ საწვავს სამეგრელო ზემოსვანეთის, კახეთის და იმერეთის გუბერნატორების ადმინისტრაციები მოიხმარდნენ. კახეთის, მცხეთა-მთიანეთის, სამეგრელო ზემოსვანეთის, სამცხე-ჯავახეთის, შიდა ქართლის, ქვემო ქართლის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის გუბერნატორების მიერ საწვავის ყოველთვიურ მოხმარებაზე დაწესებული ლიმიტები ამავე პერიოდში, ანუ 2017-2018 წლებში დაახლოებით იყო 700-დან 1500 litrამდე. ამ 7 გუბერნატორის მიერ მათ მიერვე დადგენილი ყოველთვიური ლიმიტების ფარგლებში ამ ბოლო 2 წლის განმავლობაში დახარჯული არის 122,208 ლიტრი საწვავი. ყველაზე მეტი საწვავი ბოლო 2 წელიწადში მოხმარებული არის სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის მიერ და მისმა ხარჯმა შეადგინა 25,660 ლიტრი. საიდანაც 2017 წელს გახარჯული იყო 14,356 ლიტრი და 2018 წელს 11,304 ლიტრი. კახეთის, მცხეთა-მთიანეთის და სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორების შემთხვევაში კი ამავე ბოლო 2 წლის განმავლობაში ყოველწლიურად დაახლოებით თანაბარი ოდენობის საწვავის მოხმარება დადგინდა, რაც არის 10,000 ლიტრის ფარგლებში. შიდა ქართლის გუბერნატორის შემთხვევაში კი 2017 წელს ათვისებულია 7,512 ლიტრი დიზელი და 2018 წლის 27 აპრილს შიდა ქართლის გუბერნატორს თავისივე განკარგულებით დიზელის მოხმარების 800 ლიტრიანი ლიმიტი გაიზარდა 1000 litrამდე. შედეგად 2018 წელს გუბერნატორის მიერ 754 litrით უფრო მეტი საწვავია გახარჯული, ვიდრე ეს წინა წლის შემთხვევაში იყო. რაჭა-ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის გუბერნატორებზე კი 2017 წელს გაცემულია 7,822 ლიტრის საწვავი, ხოლო 2018-ში 7,741 ლიტრი. 7 გუბერნატორს შორის საწვავის მოხმარების ყველაზე დაბალი მაჩვენებელი ქვემო ქართლის გუბერნატორზე ფიქსირდება. 2017 წელს 6,166 ლიტრი
და 2018-ში 6829. 2018 წლის ოქტომბრამდე ქვემო ქართლის გუბერნატორზე საწვავის მოხმარების ყოველთვიური ლიმიტი იყო 700 ლიტრი. აი 17 ოქტომბრის შემდეგ გუბერნატორის განკარგულებით ეს ლიმიტი გაიზარდა 900 litrამდე. შესაბამისად მომდევნო წლებში ქვემო ქართლის გუბერნატორის მიერ ათვისებული საწვავის მოცულობის ზრდა მოსალოდნელი არის ძალიან მარტივად. ამავე კვლევაში, რომელიც IDFI-ს ეკუთვნის, მითითებულია, რომ 2017 წელს გურიის გუბერნატორმა დახარჯა 21175 ლარის და 2018 წელს 25571 ლარის საწვავი. გურიის გუბერნატორის 2018 წლის 23 იანვრის განკარგულებით მისი ყოველთვიური საწვავის მოხმარების ლიმიტი 2018 წელს განსაზღვრული იყო 800 litrით. იმ შემთხვევაში, თუ გუბერნატორის საწვავის ხარჯი შეესაბამებოდა დაწესებულ ლიმიტებს, მაშინ 1 ლიტრ ბენზინში გამოდის, რომ აქაც საინტერესო დათვლა არის, გადახდილი არის 2 ლარი და 65 თეთრი. მიუხედავად იმისა, რომ ბენზინის ფასი მერყეობს, მე მგონი ეს ფასი არც ისე ბევრჯერ დაფიქსირებულა და ეს ფასი მნიშვნელოვნად აღემატება ზოგადადაც ჯამურად რომ გამოვიყვანოთ შესასყიდი საწვავის საბაზრო ფასს. ეს რიცხვები ოფიციალური მონაცემებია, მაგრამ აქვე IDFI აღნიშნავს, რომ საწვავის რაციონალურ მოხმარებას მნიშვნელოვნად ეჭქვეშ აყენებს ადმინისტრაციებიდან მიღებული მონაცემები, რომელიც გუბერნატორებზე გაპიროვნებული ავტომობილების განვლილი მანძილის კილომეტრაჟს ასახავს. 7 გუბერნატორის მიერ 2017-2018 წლებში დაფარული არის 750,000 კილომეტრი. მიღებული მონაცემების მიხედვით კი გუბერნატორებს 2017 წელს საშუალოდ დაახლოებით 53,000 კილომეტრი უნდა გაევლოთ და 2018 წელს დაახლოებით 55,000 კილომეტრი უნდა ევლოთ. 2017 წელს ყველაზე მეტი კილომეტრაჟი სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის ავტომობილზეა აღრიცხული, მან 68,000 კილომეტრი გაიარა და ყველაზე ცოტა ქვემო ქართლის გუბერნატორმა 39,000 კილომეტრი. ანუ დედამიწას თვალ ვერ შემოუარა. 2018 წელს ყველაზე დიდი მანძილი დაფარა სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის ავტომობილმა და თითქმის 68,000 კილომეტრი იარა. ყველაზე მცირე ქვემო ქართლის შემთხვევაშია დაფიქსირებული, მან 45,000 კილომეტრამდე იმოგზაურა. შესაბამისად, ლეგიტიმურია ჩნდება. ლეგიტიმურად ჩნდება კითხვა. რანაირად შეიძლება, რომ ეს განვლილი მანძილი და გახარჯული ბენზინი ერთმანეთთან ასეთი მასშტაბით არათავსებადი იყოს? ამ კითხვას კიდევ ერთი ლეგიტიმური კითხვა მოჰყვება, ხომ არ მოხდა მონაცემების გაყალბება და ადმინისტრაციის ტრანსპორტირებაზე გამოყოფილი ხარჯების სხვა მიმართულებით ათვისება. ეს ძალიან მსუბუქად დასმული კითხვებია. ჩვენ რა თქმა უნდა ამ კითხვას რამდენიმე ადრესაც კიდევ დავუსვამთ, მაგრამ იქამდე უკვე მიღებული პასუხებიდან მაგალითად შემიძლია სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორის განმარტება გაგაცნობთ. ალექსანდრე მოწერელია ამტკიცებს, რომ ამ მიმართულებით გადახარჯვა არც მას და არც მის წინამორბედს არ უფიქსირდებათ. არგუმენტად აუდიტის სამსახურის მიერ ჩატარებული შემოწმების შედეგები მოჰყავს და მედიასთან იმასაც ამბობს, რომ არასამუშაო დღეებში საწვავის ხარჯი იმის გამო ფიქსირდებოდა, რომ ხშირად ის რეგიონის სხვადასხვა სოფელში იმყოფებოდა. ეს ერთი კონკრეტული ადამიანის პასუხია, რომელთან დაკავშირებითაც და მათ შორის იმაზე, რამდენად იყო უშუალოდ გუბერნატორებთან ან შესაბამისი ადმინისტრაციის შესაბამის სამსახურებთან ფურცელზე დაწერილი ინფორმაცია გადამოწმებული და როგორც დაგპირდით, ცოტა მერე სტუმართან ერთადაც მოვიკითხავთ ამ ამბავს. სხვათა შორის გუშინ სახელმწიფო კანცელარიაში ისიც თქვეს, რომ ყველა მანქანა დაჩიპულია და ძალიან მარტივად შეიძლება ამ ყველაფრის გადამოწმება. ხო და შეგვიძლია გადავამოწმოთ ალბათ. მართლა ამ ანგარიში აღნიშნული არის, რომ ხარჯი იყო მეტი და თუ ვინმე საწვავის ფასის ზრდის სხვაობაზე გაგიჩნდათ კითხვა, მოკლედ გეტყვით, რომ ეს სხვაობა არ არის ნამდვილად ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ხარჯის ზრდა ფიქსირდებოდა 2017-ში. ფასების ზრდას რაც შეეხება, სულ რამდენიმე დღეს წინ განახლდა მონაცემები. ზოგად ფასებს გულისხმობ უკვე ახლა გუბერნატორებს არანაირი კავშირი ამ ფასებთან აღარ აქვს, ну გარდა იმისა, რომ ისინი ჩვეულებრივი მოქალაქეები არიან, რომლებიც ზუსტად იმავე ფასს იხდიან, როგორც სხვა დანარჩენი მოქალაქეები კონკრეტულ პროდუქტში, წლიური ინფლაციის დონე არის 4,7%. ამ მონაცემებით. ამაზე ვისაუბრეთ კიდეც, მაგრამ დღეისთვის ნინი ლონგურაშვილმა უფრო ჩაშლილად გადაწყვიტა ეჩვენებინა, რომელიც ძირითადი ჯგუფები ახდენენ გავლენას ამ უმნიშვნელოვანეს მაჩვენებელზე, რომელიც თითოეულ ჩვენგანზე, ჩვენს ხარჯებზე და ჩვენს ჯიბეზე მარტივად აისახება. ჩვენ უკვე გვაქვს ინფორმაცია, რომ 2019 წლის მაისში წლიური ინფლაციის დონე 4,7% შეადგინა, რაც მიმდინარე წლის 5 თვის განმავლობაში ყველაზე მაღალი მაჩვენებელი არის. ამასთან, მაისში აპრილთან შედარებით ინფლაციამ 0,5% შეადგინა. დოლარი თუ დაიწევს, ფასებიც დაიწევს.
Tamožniაზე რო შემოდის პროდუქცია, იმას თავისი გადასახადი აქვს და ამასთან დაკავშირებით ძვირდება ყველაფერი. მეც თვითონ აქ მუშაობ და ძალიან გასაჭირი გვაქვს. Ну თუ ღირდა ვთქვა 2 ლარი გახდა 2.5. გადვიდა რა თქმა უნდა მაყურებლისთვის, იმიტომ რომ 2 ლარით რო კიდეც მაყურებლისთვის მაინც ძვირია. იმიტომ რომ ხალხი ვერ ყიდილობს უკვე საწოდავ დღეში შემოდის. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ იმ ტოპ პროდუქტების ჩამონათვალს, რომელზეც მაისის თვეში ყველაზე მეტად არის ფასები მომატებული წინათვის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. ეს პროდუქტები არის კარტოფილით დავიწყებ, გამომდინარე იქიდან რომ ყველაზე მეტად კარტოფილზე არის ფასი მომატებული და 67%-მდე არის გაზრდილი. ხახვის ფასმა მოიმატა და 64%-მდე არის ხახვის ფასი მომატებული. ასევე კიტრის ფასი გაიზარდა და 47.04% შეადგინა. წიწაკამ მოიმატა და 55.95% შეადგინა და ასევე პამიდურის ფასმა მოიმატა, რომელმაც 28% შეადგინა. იმის მიუხედავად, რომ სახსრეთის მონაცემებით საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში თითქმის 46 ლარით არის გაზრდილი, ეს უკანასკნელი ნინილ გურაშვილის მიერ შეკრებილ მთავარ აქცენტებს ვერ აბათილებს ალბათ. ზოგადად ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობაა გაზრდილი. სახსრეთის მონაცემების მიხედვით ისევ 2019 წლის პირველი კვარტლის შედეგებით ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ეს მონაცემი მაღალია. მთლიანი ბრუნვის თითქმის 55% კი მოდის მსხვილ ბიზნესზე. საწარმოთა საქმიანობის შედეგების ბოლო სტატისტიკური მონაცემების ნახვა ახლა უკვე თათია ჩაფიჩაძის მიერ მომზადებულ მცირე გრაფიკულ სიუჟეტში შეგვიძლია. ბიზნეს სექტორის ბრუნვის მოცულობა გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 27.5%-ით გაიზარდა და თითქმის 23 მილიარდი ლარი შეადგინა. საქსტატის მონაცემებით ზრდის ტენდენციით ხასიათდება ბიზნეს სექტორის პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელიც. კერძოდ 2019 წლის პირველ კვარტალში მისი მოცულობა 9.5 მილიარდი ლარით განისაზღვრა, რაც გასული წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 9%-ით მეტია. აღსანიშნავია, რომ 2015 წლის პირველი კვარტალიდან დღემდე ბრუნვის ისევე როგორც პროდუქციის გამოშვების მაჩვენებელი ყველაზე მაღალი 2018 წლის მეოთხე კვარტალში იყო. თუმცა 2019 წლის პირველი კვარტალის მონაცემები ყველა ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. მთლიანი ბრუნვის ნახევარზე მეტი თითქმის 55% მსხვილ ბიზნესზე მოდის. საშუალოზე 17.4, ხოლო 28.1% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. ამასთან აღსანიშნავია, რომ მსხვილ ბიზნესზე პროდუქციის გამოშვების 41.3%, საშუალოზე 24.8, ხოლო მცირე ბიზნესზე 33.9% მოდის. დაქირავებულთა მთლიანმა რაოდენობამ 419,400 კაცი შეადგინა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 2.6%-ით მეტია. თუმცა ამასთანავე აღსანიშნავია, რომ ბიზნეს სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა 2018 წლის მეოთხე კვარტალთან შედარებით 20,700 ადამიანით ნაკლებია. დასაქმებულთა მთლიანი რაოდენობის 36.9% მსხვილ ბიზნესზე მოდის, 20.6% საშუალოზე, ხოლო დარჩენილი 42.5% მცირე ბიზნესზე ნაწილდება. საქსტატის მონაცემების მიხედვით 2019 წლის პირველ კვარტალში საშუალო თვიური ხელფასი ბიზნეს სექტორში თითქმის 1152 ლარს გაუტოლდა. ქალების ხელფასმა კი 924 ლარი შეადგინა. ბიზნეს სექტორის ბრუნვის სტრუქტურაში ყველაზე მაღალი წილი 29.8% მოდის ვაჭრობის დარგზე, რომელსაც 23.9%-ით ხელოვნება, გართობა და დასვენება, 9.1%-ით კი დამამუშავებელი მრეწველობა მოხვება. რეგიონების მიხედვით მთლიან ბრუნვაში თბილისი, აჭარა და ქვემო ქართლი ლიდერობს. დასაქმებულთა მხრივ კი სამეულში თბილისი, აჭარა და იმერეთია. ეს და არ ყოფნის საქართველოს 4 თვის საშუალო არის 4.8% მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა, რომელშიც წლის პირველ კვარტალში ტურიზმს ალბათ შედარებით მცირე წვლილი აქვს, ვიდრე მაგალითად სულ რამდენიმე დღეში ოფიციალურად გახსნილი ზაფხულის სეზონის წვლილი იქნება. აქამდე არსებული მონაცემები კი ასე გამოიყურება. საქართველოში ტურისტული ვიზიტების რაოდენობა მაისში 424,514 შეადგინა და ეს არის 64,770-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის იმავე
იმავე პერიოდს თუ შევადარებთ, ეს კი იმას ნიშნავს, რომ ზრდა არის 18%-იანი. მაისში საქართველოში 723.160 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა, ტურისტის არა, მოგზაურზე არის ახლა უკვე საუბარი და ზრდა აქ იყო 14.2%, ისევ წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან ვადარებთ, რა თქმა უნდა. პოზიტიური ტენდენცია ნარჩუნდება ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებიდან, რაც ძალიან კარგია, საიდან საქართველოში საერთაშორისო ვიზიტორების ვიზიტების ზრდის კუთხით გამოირჩეოდნენ გაერთიანებული სამეფო, შვედეთი, პოლონეთი, გერმანია, საფრანგეთი, ნიდერლანდები და კიდევ რამდენიმე ქვეყანა. განსაკუთრებული ზრდა იყო ისეთი ქვეყნებიდან, როგორიც არის ყირგიზეთი, უზბეკეთი, ყაზახეთი, ჩინეთი, ბელარუსი და შეერთებული შტატები. 2019 წლის იანვარ-მაისის პერიოდში საქართველოში 2.988.478 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი განხორციელდა და ზრდა წინა წლის იმავე პერიოდთან შედარებით არის 5.4%. ტურისტების ვიზიტების რაოდენობას რაც შეეხება, ჯამურად მან 1.655.163 შეადგინა და ეს არის 121.378-ით მეტი, ვიდრე 2018 წლის იანვარ-მაისის მაჩვენებელი და ზრდა პროცენტულად არის 7.9%. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აპრილში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურებიდან საქართველოში იყო 856 მილიონი დოლარი, ანუ ზრდა იყო 8.4% და ეს არის 66 მილიონით მეტი წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2019 წლის აპრილის მონაცემებით კი შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან შეადგენდა 277 მილიონ დოლარს და ეს იყო ზრდით 16.1%, რაც არის 38 მილიონით მეტი წინა წლის იმავე პერიოდის მაჩვენებელზე. 2018 წელს შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში მთლიანად იყო 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი და ეს იყო 19%-ით მეტი, ვიდრე 2017 წელს დაგვიფიქსირდა, ანუ 518 მილიონით მეტი 2017 წლის ანალოგიურ მონაცემზე. მოკლედ, ასეთი არის სტატისტიკა და სხვა დანარჩენზე უკვე ბიზნეს სიახლეებში მოგიყვებით, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ვიწყებთ. 4 ივნისის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლარი გაუფასურებულია და 1 დოლარის ფასი 2 ლარი და 76 თეთრია, გამყარდა ევრო და მის შესაძენად 3 ლარი და 11 თეთრი დასჭირდებათ. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე კი 40 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 364 დღიანი ბადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. უკრაინულმა ავიაკომპანია Sky Airlines-ის ბორცვზე კი ქართული ღვინის შეტანა გადაწყდა და შესაბამისად მგზავრებისათვის ქართული ღვინო იქნება ხელმისაწვდომი. საქართველოს მთავრობამ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკისგან სასესხო დაფინანსება მიიღო. თბილისში მყარი ნარჩენების შეგროვების და მართვის სისტემის გაუმჯობესების პროექტის დასაფინანსებლად იქნება ეს თანხა ათვისებული. შეთავაზებული პროექტი, რომლის სავარაუდო ღირებულებაც არის 15 მილიონი ევრო, მოითხოვს საჭირო სამუშაოების და სერვისების შესყიდვას, რაზეც EBRD გენერალური შესყიდვის შეტყობინებას ავრცელებს. ეს შესყიდვა ითვალისწინებს საოპერაციო და ტექნიკურ სატრანსპორტო საშუალებებს და მანქანებს არსებული ნარჩენების გატანის სადგურის განახლებასთან ერთად თბილისის მყარი ნარჩენების ნაგავსაყრელზე ნიადაგის გაჯანსაღების სისტემის გაუმჯობესებას და კონტრაქტორებისთვის ტენდერი ამ წლის მესამე კვარტალში იქნება გამოცხადებული. ფრანგული კომპანია სისტრას ქართული წარმომადგენლობა თბილისის მერიას სატრანსპორტო სქემის კვლევის პირველი ეტაპის შედეგებს როგორც გაირკვა ივნისში წარუდგენს, საბოლოო კვლევა კი ოქტომბერში იქნება დასრულებული სახით წარმოდგენილი. BMG-სთან თბილისის მერიაში ამბობენ, რომ სისტრას ქართული წარმომადგენლობის ხელმძღვანელის განმარტებით კვლევის პირველი ეტაპის ფარგლებში შეთანხმდა როგორც ახალი სამარშრუტო სქემა, ისე ავტობუსების მარშრუტებით, ასევე შეთანხმდა მოძრავი შემადგენლობა, შესყიდვის გეგმა და იმპლემენტაციის სქემა. კვლევის მეორე ეტაპის ფარგლებში კი საუბარი არის ახალი სატრანსპორტო სააგენტოს შექმნაზე, რომელიც იქნება თბილისის მერიის სიპი, თუმცა რა ფუნქციები იქნება ამ სააგენტოს, ამაზე მსჯელობა უკვე სამუშაოების მეორე ეტაპზე გაგრძელდება. კვლევის პირველ ეტაპზე ჯერჯერობით მზად არის დასკვნა, რომლის მიხედვითაც ყვითელი სამარშრუტო ტაქსები მიკროავტობუსების ახალ ქსელს აღარ მოემსახურებიან და მათი ახლით ჩანაცვლება მოხდება. თავად სისტრაში მიიჩნევენ, რომ მიკროავტობუსები ქალაქისათვის აუცილებელია, თუმცა რა მარშრუტზე იმოძრავებენ ისინი, ეს უკვე მერიის გადასაწყვეტია. შესყიდვების გეგმის მიხედვით ახალი მოძრავი შემადგენლობა დედაქალაქში 2020 წლის ბოლომდე უნდა გამოჩნდეს.
სახელმწიფო ავტოპარკის მართვის მეთოდები უნდა შეიცვალოს. ამის შესახებ გადასახადის გადამხდელთა კავშირის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული. ორგანიზაცია IDF-ის მიერ გუბერნატორების ადმინისტრაციების მიერ ავტოპარკის განახლება შენახვის პრაქტიკის და საწვავის მოხმარებაზე გაწერილი ხარჯების ანალიზის შესახებ მომზადებულ კვლევას გამოეხმაურა და აღნიშნეს, რომ უნდა შეიცვალოს სახელმწიფო ავტოპარკის ზოგადად მართვის მეთოდები. ეროვნული ბანკის ინფორმაციით იურიდიული პირების სასესხო პორტფელი აპრილშია შემცირებული 12 მილიარდიდან 11 მილიარდ 850 მილიონამდე, რაც ერთჯერად ფაქტორს შეგვიძლია დაუკავშიროთ და თან არასეზონურს. სილქნეტმა ბონდების გამოშვებით ბანკის ვალი დაფარა და შესაბამისად კლება აღინიშნა 278 მილიონ ლარით. მათ შორის გავლენა ამაზე ერთი მსხვილი კომპანიის გადაწყვეტილება მიქონია. შეგახსენებთ, რომ სილქნეტმა 200 მილიონი დოლარის 5 წლიანი არაუზრუნველყოფილი ობლიგაციები აპრილის თვეში გამოუშვა და უკვე ევრონექსტ დუბლინის საფონდო ბირჟაზე ევაჭრება. გუშინ ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 40 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 364 დღიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ამ აუქციონზე მონაწილეობა 7 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნა 129,5 მილიონ ლარს შეადგენდა. მინიმალური საპროცენტო განაკვეთი კი 6,5%-ით განისაზღვრა. მაქსიმალური 6,514,000 იყო, საშუალო 6,54,000. შესაბამისად, ამასთან დაკავშირებით ლარის გამყარების გზას ადგას და ბოლო ვაჭრობით მისი თანაფარდობა დოლართან არის 2,76-მდე შემცირებული, ანუ დოლარი ლართან გაუფასურდა. საქართველოს ბანკმა 2018 წელს სასტუმროების დასაფინანსებლად ჯამში 153 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელა. ბანკმა მცირე და საშუალო ბიზნესის რეგიონებში წახალისების მიზნით არაერთი პროექტი განახორციელა და სწორედ ამიტომ საქართველოს ბანკის მიერ დაფინანსებული სასტუმროების 71% რეგიონში მდებარეობს და ის ხელს უწყობს ადგილობრივი ეკონომიკის და ტურიზმის განვითარებას. საქართველოს ბანკის მხარდაჭერით გასულ წელს სასტუმროებში დასაქმებული არის 4,622 ადამიანი, 23% საქართველოს ბანკის მიერ დაფინანსებულ პროექტებში, მათ შორის 2018 წელს კი ოთახების რაოდენობა განთავსების ობიექტებში გაზრდილი არის 32%-ით 6,701 ოთახით. ბანკის მიერ დაფინანსებულ სასტუმროებზე არის ამ შემთხვევაში მხოლოდ საუბარი. სულ რამდენიმე დღეში თბილისი პირველად Mercedes-Benz Business Week-ის სტარტს იღებს. ღონისძიება Mercedes-Benz Daimler-ის ოფიციალური მხარდაჭერით ბენ ექსკლუზივისა და საქართველოში Mercedes-Benz-ის ცენტრის მიერ თბილისში ხორციელდება და უკვე ცნობილი არის საერთაშორისო და ქართველი სპიკერების ჩამონათვალიც. ბიზნეს კვირეულზე გერმანიიდან მოწვეული სტუმრების გარდა ბრენდინგის მამაწოდებული ცნობილი უკრაინელი მარკეტინგის ექსპერტი, ანტრეპრენერი და სპიკერი ანდრეი ფედოროვი გაუზიარებს დამსწრეებს თავის საერთაშორისო გამოცდილებას. ფედოროვის საერთაშორისო ასპარეზზე ცნობილი არის ბრენდინგ კომპანიის დამფუძნებლად და მფლობელად. ბიზნეს კვირეულზე საერთაშორისო სპიკერების გვერდით ძალიან საინტერესო თემებით, მათ შორის ქართველი გამოსვლელები წარდგებიან დამსწრეებს შორის და ბიზნეს მედიას გულშემატკივრებისათვის კარგად ნაცნობი რესპონდენტები და სპიკერებიც გამოჩნდებიან. სომხეთის პრემიერ-მინისტრის ნიკოლ ფაშინიანის თქმით, სახელმწიფოსათვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი არის ქალაქ გიუმრიში არსებული შირაქის აეროპორტის სრული ამოქმედება და შესაბამისად გეგმაც არსებობს. სომხეთის რესპუბლიკისათვის საჰაერო გადაზიდვებს სტრატეგიული მნიშვნელობა გააჩნია, ამბობს ის და აღნიშნავს, რომ გამომდინარე იქიდან, რომ დამოუკიდებლობის მოპოვების პირველი დღიდან ჩვენი ქვეყანა სანახევროდ ჩაკეტილ მდგომარეობაში იმყოფება, ამ პირობებში დიდ მნიშვნელობას იძენს სწორედ საჰაერო ტრანსპორტი. ჩვენი დღის წესრიგისათვის კი საჭიროა და აუცილებელია, რაც შეიძლება მალე სრულად ავამოქმედოთ გიუმრის აეროპორტი, რომელიც თავის მხრივ სხვა პრობლემებს გადაჭრის. ეს იქნება ავიაბილეთებზე ფასების კლება და სომხეთისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ტურიზმის განვითარება. ამ საკითხებზე კი აქტიურად ვითანამშრომლებთ პარტნიორებთან, ამბობს ფაშინიანი. იქვე აღნიშნავს, რომ გარდა ამისა პრობლემას წარმოადგენს ისიც, რომ ადგილობრივი ავიაგადამზიდავების საქმიანობა არ არის იმდენად მაღალი, როგორც უნდა ჰქონდეს დამოუკიდებელ სუვერენულ სახელმწიფოს და ცდილობენ შექმნან პირობები, რათა ბაზარზე გაჩნდეს სომხური ავიაგადამზიდავი კომპანიების კიდევ უფრო ფართო ასორტიმენტი და ამ კუთხით ამაღლდეს კონკურენცია. Նաև քնչական մարմինների
მსოფლიო საავტომობილო ინდუსტრიაში ელექტრომანქანების წარმოების ინვესტიციები ბოლო 1 წლის განმავლობაში გაორმაგდა. Ernst & Young-ის კვლევის თანახმად ავტომწარმოებლები ფსონს ახალ ტექნოლოგიაზე აკეთებენ. დოკუმენტში ნათქვამია, რომ შიდა წვის ძრავის მქონე მანქანების წარმოებაში ინვესტიციები მკვეთრად არის შემცირებული. ეს დასკვნა ბრიტანული საკონსულტაციო კომპანიის EY-ის გერმანიის ფილიალის ექსპერტების მიერ 3 ივნისს ფრანკფურტში გამოქვეყნებულ კვლევაში არის აღნიშნული და მათ 16 ძირითადი მწარმოებელი ყავთ მიმოხილული, მათ შორის გერმანული, იაპონური, ფრანგული, ამერიკული და სამხრეთ კორეის საავტომობილო კომპანიების მონაცემები გაანალიზეს. ამ მონაცემებზე წვდომის შეუძლებლობის გამო კვლევაში ვერ მოხვდა ჩინური ავტომწარმოებლების შედეგებიც, თუმცა არსებული მონაცემებით გაკეთებული კვლევის მიხედვით 2018 წელს 3 კონტინენტის ავტომწარმოებლებმა მსოფლიოს მასშტაბით ჯამში 22 მილიარდ 400 მილიონი ევროს ღირებულების 118 საინვესტიციო პროექტი გამოაცხადეს. წინა წლის მონაცემებთან შედარებით ეს არის 16%-იანი კლება. ამავდროულად ელექტრომანქანების წარმოებისათვის არსებული შესაძლებლობები გაფართოვდა და ინვესტიციები სწორედ ამ ნაწილში 97%-ით გაიზარდა, ანუ თითქმის გაორმაგებულია და პროექტისათვის 8 მილიარდ 400 მილიონი ევრო შეადგინა მან. რა სიახლეებით წარდგა Apple მომხმარებლების წინაშე და გაამართლა თუ არა მოლოდინები ახალმა პროდუქტმა. ამაზე უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ საქმიანი დილის ეთერში და რა თქმა უნდა ლევან თაღიაშვილი უზრუნველყოფს ამ ყველაფერს, რომელმაც ჩვენი მაყურებლებისათვის მიმოხილვა მოამზადა ლევან დილამშვიდობის. დილამშვიდობის, სანამ მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სანამ მსოფლიოს სინავს შენ ოცნებობ. ასე დაიწყო გუშინ Apple-ის კონფერენცია, რომელსაც დეველოპერები მთელი მსოფლიოს მასშტაბით ესწრებოდნენ. სან-ხოსეში გამართულ ღონისძიებამდე კომპანიის აქციების ფასი გაზრდილი იყო. როგორც ჩანს, მოლოდინი დიდი გახლავთ, თუმცა მან ვერ გაამართლა, რადგან კონფერენციის შემდეგ კლება ზუსტად ზრდის იდენტური იყო და მისი ფასიანი ქაღალდების ღირებულება ზუსტად 1%-ით შემცირდა. როგორც ჩანს, Apple სერიოზულად იწყებს Apple TV Plus-ის ამოქმედებას და მან უკვე საკუთარი ექსკლუზიური სერიალის For All Mankind-ის ანონსიც გავრცელა გუშინდელ ღონისძიებაზე, რომელიც კოსმოსის თემაზეა აგებული და მისი სიუჟეტი რეალური მოვლენებისგან განსხვავებულად ვითარდება, სადაც მთვარეზე პირველი ფეხს არა ამერიკელი, არამედ საბჭოთა ასტრონავტი ადგამს. Apple TV ალბათ მომავალშიც აქტიურად გააგრძელებს Netflix-ისა თუ HBO-თვის კონკურენციის გაწევას. ერთ-ერთი სიახლე, რაც გაჟღერდა მულტიმომხმარებლის მხარდაჭერა იყო, ოჯახში Apple TV Plus-ის გამოყენების შემთხვევაში ყველა საკუთარი იუზერი და ალგორითმი ექნება და ინდივიდუალურად მიიღებს რჩევებს ფილმებისა თუ სერიალების შესახებ. უფრო მარტივად რომ იყოს კონცეფცია გასაგები, ეს იქნება ერთიანი პლატფორმა, სადაც მუსიკა, თამაშები, ფილმები თუ სერიალები ერთად მოიყრის თავს. მომდევნო სიახლე, რაც გუშინ გავიგეთ, ესაა iTunes-ი დღევანდელი ფორმით საერთოდ უქმდება, ის მომავალში გაერთიანდება Apple TV Plus-თან და დაემატება კარაოკეს ფუნქცია და ოჯახში თითოეულ წევრს შეიძლება საკუთარი პლეილისტი შეარჩიოს და ამის მიხედვით გამოიყენოს აპლიკაცია. ასე რომ თუ რაიმე ემოციები გაკავშირებთ iTunes-თან, დროა მოიმზადოთ მასთან გამოსამშვიდობებლად. Apple Arcade ასე ქვია აპლიკაცია, სადაც Apple-ის თამაშები იქნება ჩატვირთული და მას Xbox-ისა და PlayStation-ის კონსოლის მხარდაჭერა ექნება. რაც შეეხება Apple Watch-ს, მას რამდენიმე ახალი ფუნქცია, დიზაინი და აპლიკაცია დაემატა, მაგალითად აუდიო წიგნები, ხმის ჩამწერი, კალკულატორი, ასევე ახალი შესაძლებლობა, როდესაც Apple Watch-ით შეძლებთ მეგობრებთან ერთად კაფეში ან რესტორანში ყოფნის დროს თანაბრად გადაინაწილოთ მომსახურების საფასური, დამატებულ პროცენტს კი ჭკვიანი საათი თავად გამოითვლის. გადავიდეთ შედარებით მსხვილ სიახლეებზე, როგორიცაა მაგალითად iOS 13, ოპერაციული სისტემის ახალი ვერსია, Face ID-ს 30%-ით უფრო სწრაფად გამოყენების საშუალებას მოგცემთ. გარდა ამისა, თქვენი iPhone-ის, iPad-ისა და iPod-ის დიზაინი CNN მანის მიხედვით შავი ხდება და თითოეულ აპლიკაციას თავისი ეგრეთ წოდებული dark mode ექნება. ასევე ელექტრონულ პოსტას დაემატა რამდენიმე ახალი ფონტი და ფუნქცია, Reminder-ის დიზაინი შეიცვალა და ასევე განახლდა Apple-ის რუკაც და მას დაემატა საყვარელი ლოკაციების მონიშნვის ფუნქცია და სხვა მრავალი შესაძლებლობა. ასევე განახლდა უკაბელო ყურსასმენის ფუნქციაც, თქვენ smartphone-ში მოსულ ელექტრონულ პოსტას ოპერაციული სისტემა თავად წაგეკითხავთ Siri-ის ხმით, გარდა ამისა შეძლებთ თქვენი მუსიკა სხვასაც გაუზიაროთ უბრალოდ ორი ყურსასმენის ერთმანეთზე მიდებით და მოთხოვნის დადასტურებით. და ბოლოს ყველაზე მნიშვნელოვანი სიახლე, ახალი Mac Pro პერსონალური კომპიუტერი, რომელიც დეველოპერებზე და ასე ვთქვათ მძიმე არტილერიაზეა გათვლილი. ძალიან რთული დასაჯერებელია მისი მონაცემები, რადგან მისი ოპერატიული მეხსიერება და არც მეტი არც ნაკლები 1.5 ტერაბაიტია და რაც შეეხება პროცესორს, მას Intel-ის 28 ბირთვიანი პროცესორით ახტურავენ. გამოდის რომ არსებული
აპლიკაციებით მისი გაჭედვა ან შენელება უბრალოდ ფანტასტიკის სფეროა. როგორც CNN ბიზნესი უწყება, მისი ფასი $6,000-დან დაიწყება. რაც ეხება ეკრანს, ის 6K Retina LCD აპარატურით იქნება წარმოდგენილი და მისი ფასი $5,000 იქნება. ევან, გისურვებ, რომ ახლოს მომავალში შეძლო განაახლო შენი ტექნიკა, მათ შორის იმ სიახლეებით, რომელსაც ეფრი აანონსებს, რომელსაც ველოდებით რამდენიმე თვეში ბაზარზე. ნახოთ, როგორი იქნება გამოხმაურება მომხმარებლების მხრიდან. ფაქტი არის, რომ რამდენიმე სიახლეს ნამდვილად უნდა ველოდოთ, მაგრამ ისიც ძალიან მომწონს, რომ უფრო მეტ საუბრობ ამ ბოლდროს ეფზე, ვიდრე მაგალითად Samsung-ზე. ახლა კიდევ არის, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაცია გაგაცნობთ ამინდის შესახებ და რა თქმა უნდა, ყველაზე სწორი ინფორმაცია სწორედ გარემოს ეროვნული სააგენტო გვაცნობს და მათი ინფორმაციის მიხედვით ამინდი გამპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სეტყვა. იქ როლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 31 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 30 გრადუსი არის ნავარაუდები და ქობულეთში 29 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა. ქუთაისსა და ზუგდიდში 33 გრადუსია ნავარაუდები, ქუთაისში ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით, ზუგდიდში კი უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე. ანაკლიაში 30 გრადუსი იქნება და უმეტესად უნალექო დღე ველოდება, ზურგეთში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ ონსა და გორში და 34 და 33 გრადუსი იქნება შესაბამისად დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. ცხინვალშიც ასევე ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და მაქსიმუმ 32 გრადუსამდე გათბება ჰაერი. მარნეულს რაც შეეხება, აქ 34 გრადუსია მოსალოდნელი საღამოს საათებში. შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. რუსთავის შემთხვევაში ასევე საღამოს საათებში წვიმას ელჭექით ვარაუდობენ, თუმცა დღის განმავლობაში 2 გრადუსით მეტი 36 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. საღამოს საათებში ხანმოკლე წვიმა იქნება ახალციხეშიც, ბორჯომშიც, ბაკურიანშიც და ახალქალაქშიც, სტეფანწმინდაშიც სხვათა შორის და რაც შეეხება ტემპერატურულ მაჩვენებლებს. ახალციხეში 35 გრადუსს ვარაუდობენ, ბორჯომში 34 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ბაკურიანსა და ახალქალაქში მაქსიმუმ 28 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში კი 23 გრადუსია ნავარაუდები. თელავში უნალექოდ ჩაივლის დღე და 34 გრადუსამდე გათბება ჰაერი, დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, საღამოს საათებში შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქ როლებს ცვალებადი მიმართულებით ქარიც, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი იქნება 35 გრადუსი. აი ესეთი დღე გველოდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ეს დღე აუცილებლად იქნება საქმიანი ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად, საქმიანი დილის ეთერით დაწყებული, რამდენიმე წუთში კი პირველ სტუმარს მასპინძლობთ. რამდენს ხარჯავენ საწვავზე გუბერნატორების ადმინისტრაციები და როგორი არის მათი მთლიანი ხარჯი ბენზინსათულარში, უკვე ვისაუბრეთ. ახლა მოგიყვებით იმას, რომ ავტოპარკის 59% მაღალი გამავლობის ავტომობილებისაგან შედგება და მათ შორის ჭარბობს Toyota Land Cruiser-ის სხვადასხვა მოდელი. გუბერნატორების ადმინისტრაციის ავტოპარკის შესახებ ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტმა გამოქვეყნა და ეს დეტალებიც ამავე კვლევაში არის მითითებული. ორგანიზაციის ანგარიშის
თანახმად გუბერნატორების ადმინისტრაციების ბალანსზე ირიცხება 20 Toyota Land Cruiser-ი, 24 Skoda Octavia, 6 Mitsubishi Pajero, 5 Toyota Camry და 23 კიდევ სხვადასხვა ავტომობილი. კვლევაში მითითებული არის, რომ ყველა სახელმწიფო გუბერნატორზე განპირობებულია Toyota Land Cruiser-ის მოდელის ავტომობილი. მათ შორის ყველაზე ახალი 2016 წელს გამოშვებული Toyota Land Cruiser Prado განპირობებულია 3 გრილოზემოსვანეთის გუბერნატორზე, რომელიც ჩანაცვლების წესით შესყიდული არის 2017 წელს. დღის მდგომარეობით მისი ღირებულება არის 90,404 ლარი. სახელმწიფო გუბერნატორებზე განპირობებული ავტომობილების უმრავლესობა გუბერნატორის ადმინისტრაციებისათვის უსასყიდლოდ არის გადაცემული და ეს კიდევ ერთი ნაწილია იმ საუბრის, რომელზეც ახლა ვაპირებთ, რომ საქმიანი დილის მაყურებლებს შევთავაზოთ. გოგა შურაშვილი, IDF-ის სოციალური და ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელი გვერდება და სწორედ მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. გოგა, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ მოცულობითია კვლევა და აღნიშნე, რომ საკმაოდ დიდი მასალა დაგიმუშავებიათ, ბევრი მონაცემი. მაყურებელს გავაცანი ის ინფორმაცია, რომელიც ეხებოდა გაწეული ხარჯის მოცულობას ბენზინშიც და ლაშიც. მოდი ახლა ავხსნათ, როგორ დაითვალეთ ეს ყველაფერი, რა მონაცემებზე დაყრდნობით შედგა ის რიცხვები, რომელიც ამ კვლევაშია მოცემული. მოგესალმებით, დიდი მადლობა გადაცემაში მოწვევისათვის. ჩვენი კვლევა ეფუძნება 9 გუბერნატორის ადმინისტრაციიდან მიღებულ ინფორმაციას. მოიცავს 2017-2018 წლებს. ჩვენ მათ მოვთხოვეთ საჯარო ინფორმაციის გაუგზავნეთ ეს წერილები. 7 მათგან 7 გუბერნატორის ადმინისტრაციამ ინფორმაცია სრულყოფილად მოგვცა, ეს იყო ამომწურავი პასუხები თითოეულ მოთხოვნაზე, რომელიც ეხებოდა იგივე სახელის და გვარის მითითებით თანამდებობის პირებზე განპირობებული ავტომობილების მათზე გაცემული საწვავის და გავლილი კილომეტრაჟების და ნებისმიერი საკითხი, რომელიც ამ კვლევაში იყო წარმოჩენილი, თუმცა იყო ისეთი გუბერნატორის ადმინისტრაციები, რომლებმაც გარკვეული ინფორმაცია, მაგალითად იმერეთის გუბერნატორის ადმინისტრაცია სამწუხაროდ არ მოგვცა დეტალები, მხოლოდ ჯამური ციფრები იქნა მოწოდებული, მაგალითად აგრეთვე გურიის გუბერნატორის ადმინისტრაციამ ნაცვლად ათვისებული ლიტრაჟებისა მოგვაწოდა თანხები, თუ რა თანხები იყო გაწეული და შემდგომ ჩვენ თვითონ მოგვიწია, ასე ვთქვათ, იმ წელს არსებული საბაზრო ფასით და როგორც გამოირკვა შემდგომში პრობლემა სწორედ ამ გუბერნატორის ადმინისტრაციაში იყო იმ კუთხით, რომ დაწესებულ წლიურ ლიმიტზე ჩვენი გამოცდილებით გადაჭარბება იყო შესაძლებელი, მაგალითად გუბერნატორზე წლიური ლიმიტი იყო 9600 ლიტრის საწვავი. ხოლო ორ გუბერნატორზე, რომელიც ამ პერიოდში იყო, დაახლოებით 25000 ლარის საწვავი იყო გაცემული და იმ წლის, ანუ საბაზრო ფასით გამოდიოდა, რომ დაახლოებით 2300 litrით აჭარბებდა დადგენილ ლიმიტს. აქ საინტერესო ის, რომ თქვენ საბაზრო ფასით ვარცდებთ, თუმცა არ ვიცით, იყო თუ არა მათ შორის სახელმწიფო შესყიდვებით იგივე საწვავის ფასი, განსხვავებული ფასით მიწოდებული შესაბამისი ადმინისტრაციების. როგორც წესით კონსოლიდირებული ტენდერით ხდება შესყიდვა საწვავის და შესაბამისად მაგალითად აღებული ჰქონდა ჩვენ სამცხე-ჯავახეთს იგივე მარკის საწვავზე რა ფასიც იყო გადახდილი, შესაბამისად სტომილება არ იქნება იმხელა, რომ ვთქვათ, ინსტიტუტის შეცდომა იყო და არ იყო გადაჭარბება ამ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ გუშინ BMG მოიკითხა მათ შორის გუბერნატორებისგან პასუხი ამ მონაცემებზე და რამდენიმე მათგანისგან მივიღეთ პასუხი, რომ მათ არ დაურღვევიათ კანონი, ისინი ლიმიტს არ აჭარბებენ. არის თუ არა ლიმიტები ცალკე პრობლემა, როდესაც ის კილომეტრაჟი არის გათვლილი გუბერნატორის ადმინისტრაციაზე და ამ კილომეტრაჟის მომსახურებისათვის საჭირო საწვავი გაიცემა, რაც დღეს არის. ზოგ შემთხვევაში გაზრდა დაფიქსირდა, ან გუბერნატორებმა თავიანთ თავს გაუზარდეს რეალურად ეს ლიმიტები, მაგრამ აი თქვენი გადმოსახედიდან, როცა ამ მონაცემებს უყურებდით, რამდენად რეალური არის და ათვისებადი არის ზოგადად ასეთი მასშტაბის, ვთქვათ, გზის დაფარვა ადმინისტრაციის თანამშრომლებისათვის და გუბერნატორებისათვის კონკრეტულად. მოგახსენებთ, ანუ ამ შემთხვევაში ლიმიტებს იწესებს თვითონ გუბერნატორი, მათი რიცხვი მერყეობდა 500 litrიდან 1500 litrამდე თვეში. თვითონ ეს მაჩვენებლები აუდიტის სამსახურის მოხსენებებშიც არის მოხვედრილი, სადაც აღინიშნება, რომ მათი რიცხვი არის საკმაოდ დიდი და თუ არ ირღვევა, ვთქვათ, ლიმიტები, მართლაც იშვიათი გამონაკლისი იყო ჩვენი კვლევის ფარგლებში იგივე გურიის გუბერნატორის
შემთხვევით, დანარჩენ შემთხვევაში მათი მაჩვენებელი ჯდება მათ მიერ დაწესებულ ლიმიტებში. თუმცა ეს ლიმიტებია თვითონ საკმაოდ დიდი და ამასთან განვლილი მანძილების დაწესება, ერთპიროვნული გადაწყვეტილება ეს ლიმიტების დაწესება, არანაირ ჩარჩოს არ ეკონტროლება. ამ შემთხვევაში ის ხდება თვითონ გუბერნატორის გადაწყვეტილების, გუბერნატორის ბრძანებით კი ხდება განპირობებულ ავტომობილებზე თუ რამდენი იქნება ლიმიტი დაწესებული. თვითონ ასევე გუბერნატორისგანაც იქნა აღნიშნული ბოლო პერიოდშიო, მაგალითად ჩვენ ლიმიტის შევა ნახევარიც კი მოხდეს მისი ათვისება, მხოლოდ რაც ერთგვარად კიდევ უფრო აღმოვებს ჩვენ ეჭვებს, რომ წინა წლებში, მაგალითად სხვა გუბერნატორის პირობებში თუ ხდებოდა ლიმიტის მთლიანი ათვისება, შესაბამისად შესაძლებელია სახეზე ვქონდეს ჩვენ არამიზნობრივი ხარჯვა იმ პერიოდში და ასე ვთქვათ არადანისრულებისამებრ მოხმარება ამ საწვავის. გოგო, თქვენ თქვით, რომ 9-დან 7 შემთხვევაში მიიღეთ დეტალური ინფორმაცია. იყო თუ რა მათ შორის მარშრუტების თქვათ შესახებ ინფორმაცია, აი რომელ დღეს რა მიმართულებით ხდებოდა გადაადგილება, რომ რაღაცა ფორმით თუნდაც შემთხვევით შერჩევის წესით შემოწმებულიყო ამ ხარჯვის თქვათ ადეკვატურობა რეალობასთან. გავსი ინფორმაცია ჩვენ არ მოგვითხოვია, თუმცა არც გვაქვს მოლოდინი, რომ ვინმე შეიძლება აღწერდეს, იმიტომ არც ვალდებულება არსებობს და საქართველოს სახელმწიფო სექტორში არ არის ეს ტექნოლოგიები დანერგილი GPS სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს მსგავსი კონტროლის გაწევას, თუ როგორ რამდენად დანიშნულებისამებრ ხდება სახელმწიფო მანქანის გადაადგილება. ერთ-ერთი ჩვენი რეკომენდაცია სწორედ იმას შეეხებოდა, რომ შესაძლებელია ამაზე ფიქრიც, რომ შესაბამისი ტექნოლოგიების დანერგვით მოხდეს, ასე ვთქვათ, კონტროლის გამკაცრება და მისი მიზნობრივი გადაადგილების შემოწმების მონიტორინგის განხორციელება. თუმცა წინ გადადგმულ ნაბიჯად შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ ის, რაც გუშინ მათ შორის სოზარ სუბარმა სახელმწიფო კანცელარიაში კომენტარის აღნიშნა, რომ ყველა სახელმწიფო მანქანა არის დაჩიპული, რაც ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ ეს მანქანები გამოიყენებენ იმ საწვავს, რომელიც მათზე არის. კი ბატონო, ეს ნამდვილად როგორც წესი ამცირებს, იმიტომ ჩვენ მქონდა შედარება, როდესაც ტარონებით გაიცემოდა, მაშინ ფაქტობრივად არ არსებობდა უკონტროლო იყო და ეს იქ ლიმიტის ფარგლებში რაც გაიცემოდა, ის რა თქმა უნდა რჩებოდა ის საჯარო მოხელეს ის საწვავი და ის ფაქტობრივად იყო დამატებითი ანაზღაურება საწვავის სახით. ამ შემთხვევაში, როდესაც მოხდა ჩიპებზე გადასვლა, გარკვეულწილად შეამცირა და შედეგს მივიღებდით, თუმცა კვლავ ხდება ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც ასე ვთქვათ ჩიპთან ერთად მეთოდი არსებობს იგივე ელექტრონულ ბარათზე დარიცხვით, რაც ასე ვთქვათ ჩვენ მიგვაჩნია, რომ საბოლოოდ ყველა ავტომობილზე მხოლოდ ჩიპის გავლით უნდა მოხდეს საწვავის ჩასხმა და ამასთან შესაძლებელია კიდევაც არსებობდეს გარკვეული გზები, რომელიც თვითონ ჩიპის საშუალებითაც მოახდენდეს არამიზნობრივ გამოყენებას, რასაც ასევე ჭირდება საფუძვლიანი შესწავლა და საფუძვლიანი მით უმეტეს ეს მსგავსი მონაცემები, რომლებიც ჩვენ გვეუბნება, რომ შესაძლებელია რომ რომელიმე თანამდებობის პირი ყოველდღიურად უშვებს დაშვებას, რომ გაიაროს და დაფაროს 200-300 კილომეტრი, ეს მიგვაჩნია, რომ გარკვეულ ეჭვებს აჩენს და საჭიროებს უფრო საფუძვლიან შესწავლას მსგავსი საკითხების. უშუალოდ ავტომობილებზე მინდა გადავიდე და აღნიშნე, რომ როდესაც გუშინ ამ მასალას ვამზადებდი, რატომღაც მინდოდა, რომ დაახლოებით გამომეთვალა, რამდენი კილომეტრი შეიძლება იმ ლიტრაჟით ავტომობილმა გაიაროს, რომელსაც გუბერნატორები ფლობენ, მაგრამ როდესაც ჩავხედე თვითონ ავტომობილებს, მივხვდი, რომ ძალიან მაღალი გამოვლობის და ძალიან ბევრი საწვავის მოხმარების მქონე ავტომობილები არის და ძირითადად ესეც განაპირობებს რეალურად საწვავის დიდი მოცულობით, ვთქვათ, ხარჯს, იმიტომ რომ ის ავტომობილები, რომელიც ჩამოვთვალე და რომელიც თქვათ ყველა დეტალურად ამითქვამს, მოითხოვენ ბევრ საწვავს. რა ტიპის ავტომობილებზე არის საუბარი? ერთ-ერთი ვახსენე 2017 წელსაც შესყიდული. ეს ცალკე თემა იყო, რომელზეც ხელისუფლებას არაერთხელ უთქვამს, რომ ისინი ავტოპარკს საჭიროების, თქვათ, გარდაუვალი საჭიროების შემთხვევაში აღარ განაახლებდნენ და არ იქნებოდა ამაზე თანხები დახარჯული. თქვენ როდესაც ჩახედეთ ამ საერთო სურათს ყველა ავტომობილს, რა სურათი გვაქვს დღეს, რა ტიპის ავტომობილებზე საუბარი და ცალკე პრობლემა არის უსასყიდლოდ გადაცემული ავტომობილები,
გუბერნატორებს. აი აქ რა ჩანს? მოგახსენებთ, ანუ ერთ-ერთი პრობლემა სწორედ არის ეს მაღალი გამოვლობის ავტომობილების ზღულის შენახვის ხარჯები, ზღული ფლობის ხარჯები. მსგავსი შეზღუდვები საქართველოს მთავრობამ დაიწყო 2014 წლიდან, როდესაც დაანონსა მან ოპტიმიზაციის პროცესი, გამოსცა დადგენილება, პირდაპირ არ გავრცელდა ეს გუბერნატორის ადმინისტრაციებზე, თუმცა ეთხოვათ ყველა სახელმწიფო უწყებას, რომ მსგავსი მიდგომები გაეთვალისწინებინათ. იქ ერთ-ერთი შეზღუდვა იყო, რომ ყველაზე ასე ვთქვათ, მაგალითად 16 litrზე 100 კილომეტრზე 16 litrზე მეტის არ უნდა წვავდეს, მაქსიმალური შეზღუდვა იყო ასეთი, როდესაც შეისყიდნენ ახალ ავტომობილს, ანუ ეს დათქმა უნდა ყოფილიყო. ამ შემთხვევაში ჩვენ ვნახულობთ გავლილი კილომეტრაჟით და ათვისებული საწვავის მიხედვით, რომ დაწვის მაჩვენებელი გუბერნატორის ადმინისტრაციის გამპირობლებულ ავტომობილებზე არის დაახლოებით 17-20 ლიტრის ფარგლებში, რაც ესაც ერთგვარი გამოწვევა არის ამ კუთხით, რომ შესაძლებელია აუცილებელია მოერგოს იმ ნორმებს, როგორც მთავრობამ დააწესა. მეორე პრობლემა არის ის, რომელიც მთავრობის დადგენილების კონტროლის მიღმა დარჩა, ისეთი ავტომობილები, რომლებიც უსასყიდლოდ გადაეცემა საჯარო დაწესებულებებს. ამ შემთხვევაში უსასყიდლოდ გადაეცეს ვიღაცას ავტომობილით, როცა ასეთი ტიპის ავტომობილი. ეს ზოგადად სახელმწიფო სექტორში ეს არის გამჭვირვალობის კუთხით პრობლემა, იმიტომ შეიძლება რთული გაართულებული იყოს თუ ვის ხდება ამ ავტომობილების ასე ვთქვათ უსასყიდლოდ გადაცემა, ასევე რა მიზნით მოხდა კონკრეტული სახელმწიფო უწყებისთვის გადაცემა. გუბერნატორების ადმინისტრაციებში ჩვენ ვნახულობთ შემთხვევებს, როდესაც ისინი უსასყიდლოდ იღებენ მათ ტერიტორიაში შემავალი ადგილობრივი თვითმმართველობებიდან, ესაც მიგვაჩნია, რომ არის პრობლემა. მსგავსი ბოლო შემთხვევა იყო 2015 წელს, მაგალითად, როდესაც ქვემო ქართლის გუბერნატორის თხოვნით რუსთავის მერმა იმავე დღეს შესყიდული ავტომობილი გადასცა უსასყიდლოდ გუბერნატორის ადმინისტრაციას. ეს ფაქტიურად ადასტურებს, რომ მუნიციპალური სახსრებს მოიხმარს გუბერნატორი, ანუ გუბერნატორმა ეს გადაადგილების მიზნით მუნიციპალიტეტმა უზრუნველყო, ასე ვთქვათ, ავტომობილის შესყიდვა, რაც მიგვაჩნია, რომ აზარალებს იგივე დეცენტრალიზაციის პრინციპებს და ადგილობრივი თვითმმართველობის ფინანსური დამოუკიდებლობის პრინციპს. რაც შეეხება რეკომენდაციებს, რომელიც ამ საკმაოდ ვრცელი და ძალიან ბევრი ინფორმაციით დახვეწილ კვლევას მოჰყვა IDF-ისგან. როგორი არის თქვენი რეკომენდაციები და დასკვნა ამ მონაცემების დამუშავების შემდეგ? რეკომენდაცია ჩვენამდე ჯერ კიდევ 2 კვირით ადრე მაგალითად იყო იგივე გარემოს დაცვის კომიტეტის დასკვნა, ალბათ გაეცნო საზოგადოება, სადაც მან ეს რეკომენდაცია არის ელექტრომობილებზე უფრო ფაქტობრივად აქცენტი გაკეთებულია იმაზე, რომ პირველ რიგში დაიწყოს სამთავრობო უწყებებისგან მაქსიმალური ოპტიმიზაცია ავტოპარკის. აქაც მე მგონი უკვე დროა, რომ 2014 წლიდან გვირდებიან ფერის შეცვლა გახდა ერთ-ერთი მოთხოვნა დაყენებული, თუმცა რეალური ნაბიჯები ძალიან გაჭიანურებულად მიდის ეს პროცესი. აუცილებელია, რომ ყველა უწყება მოიყვანდნენ, რომ ამ ავტომობილების გამოცვლა ჯერ საერთოდ არ საჭირო და დამატებითი არამიზნობრივი ხარჯი იქნებოდა ფერის გამო, თუნდაც ავტომობილების ჩანაცვლება. ფერი საერთოდ არაფერს არ ცვლის, მე მგონი, მაგრამ თავარი არის, რომ მინიმალურ ნიშნულამდე დავიდეს, რაც ოპტიმიზაციის კუთხით არის აუცილებელი და აგრეთვე მიგვაჩნია, რომ მნიშვნელოვანია იგივე ამ საწვავის მოხმარების კუთხითაც გამკაცდეს უფრო კონტროლი და მოხდეს გონივრული ნიშნულამდე დაყვანა ამ მაჩვენებლების და ასე ვთქვათ სამსახურო მიზნით გადაადგილების მონიტორინგის კონტროლი. ხო, ნუ რეალურად დღეს არანაირ ჩარჩო არ არსებობს, რომელსაც შეიძლება რაღაცა შევადაროთ, უბრალოდ ჩვენ ვუყურებთ იმ მონაცემებს, რომელიც დგება და ვუყურებთ იმ განკარგულებს, რომელსაც თავად გუბერნატორები საკუთარი თავისთვის გასცემენ, იმიტომ რომ არ არსებობს, თქვათ, რაიმე სახელმწიფოს მხრიდან გაწეული, თქვათ, კანონი, ბრძანებულება ან რაიმე, თქვათ, სხვა ჩანაწერი, ხო, ამ თემებთან დაკავშირებით. ხო, ამ შემთხვევაში გუბერნატორის ადმინისტრაციების შემთხვევაში გუბერნატორი იღებს გადაწყვეტილებას თუ რამდენი ესაჭიროება, ასე ვთქვათ, მათ საწვავის ოდენობა და შესაბამისად ეს ინფორმაცია მათი ბიუჯეტის დაგეგმვის დროს მიეწოდება ფინანსთა სამინისტროს. სხვა კუთხით, აუცილებელია უფრო რეგულაციების სისრულეში მოყვანა.
დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო კვლევისათვის და ინფორმაციისათვის. გოგა თუშურაშვილს IDFI-ის სოციალური და ეკონომიკური მიმართულების ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში დავიდრე. შემდეგ სარეკლამო პაუზაზე გავალთ. კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. Deutsche Bank-მა მორიგი რეიტინგი გამოაქვეყნა, რომელმაც ის ქალაქები გააერთიანა, სადაც ტურისტებს დასვენება ყველაზე ძვირი უჯდებათ. ქალაქების შესაფასებლად რეიტინგის ავტორებმა ისეთი ხარჯები დათვალეს, როგორიც არის 2 ადამიანზე 2 ღამე 5 ვარსკვლავიან სასტუმროში, ორჯერადი სადილი და ვახშამი რესტორანში, ავტომობილის დაქირავება და ასევე შოპინგი. სად და რამდენს ხარჯავენ ტურისტები? არა გუბერნატორები, ყველაზე მეც მთელი მსოფლიოს მასშტაბით, ამას ანუკა ჯოხაძე მოგყვება. ლონდონი იმ ქალაქებიდან ერთ-ერთია, სადაც მოგზაურობა არც თუ ისე იაფი დაგიჯდებათ. Deutsche Bank-ის ექსპერტების გამოთვლებით გაერთიანებული სამეფოს დედაქალაქში 2 ტურისტს 2 სრული დღით გაჩერება და ყველა საჭირო მომსახურებით სარგებლობა 2059 ამერიკული დოლარი უჯდება. ლონდონს ყოველწლიურად მილიონობით სტუმარი ჰყავს, რომელთაც ქალაქის არქიტექტურასთან ერთად ადგილზე არსებული მუზეუმების სიმრავლეც იზიდავს. შედარებით უფრო ძვირი ღირს ავსტრიის დედაქალაქში, ვენაში დასვენება. უძველესი ევროპული და კულტურული ცენტრი უკვე საუკუნეებია ტურისტებში პოპულარობას არ კარგავს. იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის სიაში შეყვანილ ამ პატარა ქალაქში დასვენება 2 დღით 2 ადამიანისთვის 2067 ამერიკული დოლარი ჯდება. და აქვე ინფორმაციისთვის Deutsche Bank-ის ექსპერტები ამბობენ, რომ აქ ცხოვრება არა მარტო ტურისტებისთვის, არამედ ადგილობრივებისთვისაც ძვირია. 2 დღეში 2085 ამერიკული დოლარის გადახდა მოგიწევთ, თუ თქვენს მოგზაურობას მადრიდში დაგეგმავთ. ჯადოსნური ქალაქი მოგზაურებს მრავალ საინტერესო სანახაობას პირდება. პრადოს მუზეუმი, მადრიდის სამეფო სახლი და მადრიდის მთავარი მოედანი უკვე წლებია ტურისტებით არის დატვირთული. რეიტინგში მოხვდა შვეიცარიის ფინანსური და ეკონომიკური ცენტრი ციურიხიც. ქალაქში განსაკუთრებით დიდი რაოდენობის ბანკებისა და სადაზღვევო კომპანიების შტაბ-ბინებია განთავსებული. თუმცა ციურიხი ტურიზმის კუთხითაც საინტერესოა. რენესანსის დროინდელი არქიტექტურა ქალაქში დღესაც შემონახულია. აქ დასვენება 2 დღით 2104 ამერიკული დოლარი ღირს. მეორე ადგილზეა კოპენჰაგენი, რომელსაც დანიის კულტურულ, ეკონომიკურ და წარმოების ცენტრად მიიჩნევენ. ქალაქში დასვენება საშუალოდ 2120 ამერიკული დოლარი ღირს. ეს ქალაქი ერთდროულად აერთიანებს როგორც თანამედროვე არქიტექტურას, ისე ისტორიულ შენობებს, რომელიც მე-17 საუკუნით თარიღდება. სამხატვრო გალერეები, ქუჩები, პარკები და ბაროკო სტილის ნაგებობები კი კოპენჰაგენს კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის. დასვენებაში კი ყველაზე ძვირს იტალიის სიდიდით მეორე ქალაქში, მილანში გადაიხდით. მილანი მსოფლიო მოდის ინდუსტრიის დედაქალაქად არის მიჩნეული. Armani, Versace, Dolce & Gabbana, Prada. ამ ბრენდების პოვნა მილანში ნამდვილად არ გაგიჭირდებათ. განსაკუთრებით დიდი რაოდენობის ტურისტები კი ქალაქს თებერვალსა და სექტემბერში სტუმრობენ. ეს კი ის დროა, როცა მილანის მოდის კვირეული მოდის მოყვარულებს მთელი მსოფლიოდან მასპინძლობს. ასე რომ თუ ამ ქალაქში დასვენებას გადაწყვეტთ, იცოდეთ, რომ 2 დღით მილანის სტუმრობა დაახლოებით 2120 ამერიკული დოლარი ღირს. იბერდი თბილისში მყარი ნარჩენების მართვის სისტემის გასაუმჯობესებლად 15 მილიონ ევროს გამოყოფს. საქართველოს თურქეთისათვის მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის დავალიანების დაბრუნებას იწყებს. პეტროგაზ-სულ სერვის ჯორჯია ბათუმის აეროპორტში საავიაციო საწვავის ბაზას ააშენებს. საქართველოს თურქეთისათვის მილიარდი კილოვატ-საათი ელექტროენერგიის დავალიანების დაბრუნებას იწყებს. დავალიანების დაბრუნება 2019 წლიდან დაიწყება და მომდევნო 17 წელზე განაწილდება წელიწადში 50 მილიონი კილოვატ-საათ ელექტროენერგიის მოცულობით. დავალიანება 90-2011 წლების პერიოდს მოიცავს. ქართული ესკოს ვალის დაფარვის მიზნით თურქულ ტეტას მიაწოდებს მილიარდ კილოვატ-საათ ელექტროენერგიას, როგორც ფასდაკლებულ ვალს. ტეტას წარმოადგენს თურქეთის რესპუბლიკის
მთავრობის მიერ უფლებამოსილ პირს, რომელიც აწარმოებს ვაჭრობას ქართულ უწყებებთან, მათ შორის ესკოსთან, ელექტროენერგიის შესახებ მოკლე და ან გრძელვადიანი ნასყიდობის ხელშეკრულებების დადების მიზნით. მთავრობა კი პარლამენტისათვის წარდგენილ ანგარიშში მიუთითებს, რომ საქართველოსა და თურქეთს შორის ენერგეტიკის სფეროში თანამშრომლობის შესახებ გაფორმებული შეთანხმების და სააქციო საზოგადოება ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციულ ოპერატორსა და Turkish Electricity Trading and Contracting's შორის გაფორმებული ოქმის საფუძველზე ელექტროენერგიის დავალიანების დაბრუნება სწორედ მიმდინარე წლიდან იწყება. საწარმოთა საქმიანობის შედეგები ცალსახად აჩვენებს, რომ 2019 წელს საქართველოში ბიზნეს აქტივობა გაზრდილია, რაც განპირობებულია ქვეყანაში არსებული ეკონომიკური სტაბილურობით, მიმზიდველი საინვესტიციო და ბიზნეს გარემოთი, ასევე სწორი და თანმიმდევრული ეკონომიკური პოლიტიკით. ასე შეაფასა ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ ეკატერინე მიქაბაძემ საქსტატის ეროვნული სამსახურის მიერ გამოქვეყნებული 2019 წლის პირველ კვარტალში საწარმოთა საქმიანობის შედეგები. მისივე განცხადებით, საქართველოს ეკონომიკურ ზრდაში წარმართველი როლი კერძო სექტორს უჭირავს. შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ პოზიტიური ტენდენციები 2019 წლის პირველ კვარტალში შენარჩუნდა და ბიზნეს სექტორის ბრუნვის გამოშვების და დასაქმების მნიშვნელოვანი ზრდაა დაფიქსირებული. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მიერ დღეს გამოქვეყნდა ბიზნეს სექტორის ეკონომიკური აქტივობის მაჩვენებლები. 2019 წლის პირველ კვარტალში გასული წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით საკმაოდ პოზიტიური ტენდენციები გვაქვს. დაფიქსირდება როგორც ბრუნვის, ასევე გამოშვების მიმართულებით. ბიზნეს სექტორის ბრუნვა 27%-ით, ხოლო გამოშვება 9%-ით გაიზარდა. მცირე და საშუალო ბიზნესის შემთხვევაში გაზრდილია ეკონომიკური აქტივობა, დაახლოებით 13%-ით მნიშვნელოვანი ზრდა არის როგორც მცირე, ისე საშუალო ბიზნესის შემთხვევაში. ის რეფორმები, რომელსაც საქართველოს მთავრობა ატარებს, საბოლოოდ მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს კერძო სექტორის კონკურენტუნარიანობას. Petrogas Full Service Georgia Batumis აეროპორტში საავიაციო საწვავის ახალ ბაზას ააშენებს. კომპანიის გადაწყვეტილება საავიაციო საწვავზე მოთხოვნის ზრდას უკავშირდება. კომპანიის მენეჯმენტმა დეტალები სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს ხელმძღვანელობასთან განიხილა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს დირექტორმა ლევან კარანაძემ ავიაკომპანიებისათვის საავიაციო საწვავით გამართულ და შეუფერხებლად მიწოდების მნიშვნელობაზეც ისაუბრა და დადებითად შეაფასა ბაზარზე მოქმედი ავიასაწვავ მმართველი საწარმოების მუშაობა. 31 მაისს სამოქალაქო ავიაციის სააგენტო Petrogas Full Service Georgia-ზე საავიაციო საწვავ გასამართის საწარმოს ახალი სერტიფიკატი 3 წლიანი მოქმედების ვადით გასცა. 2019 წლის პირველ კვარტალში, მათგან ვისაც პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების გავლა ეკუთვნოდა 28% ინსპექტირებაზე არ არის გამოცხადებული. ამასთან დაკავშირებით ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისათვის ჩატარებული მონიტორინგის შედეგებში ვკითხულობთ. დოკუმენტის თანახმად, კვლევის პროცესში მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე შესაძლებელია გარკვეული შეფასებების გაკეთება. კერძოდ, შინაგან საქმეთა სამინისტროს 2019 წლის პირველი კვარტალის მიხედვით ქვეყანაში 1,42,246 მსუბუქი ავტოსატრანსპორტო საშუალება რეგისტრირებული და როგორც ანგარიში აღნიშნული ინსპექტირების შედეგად ყველაზე ხშირად აღმოჩენილ ხარვეზებს შორის ჭარბობს ფარებთან, ელექტრომოწყობილობასთან და ხილვადობასთან დაკავშირებული უწესრიგობები. თემბურ ჭყონია წერეთლის გამზირზე ევროპული უბნის შექმნას გეგმავს, როგორც ბიზნესმენი BMG-სთან საუბარში გამარტავს, ეს იქნება 3 ჰექტარზე გაშენებული უბანი, რომლის პროექტირებაც მან Colliers International-ს დაუკვეთა. მისივე ინფორმაციით, კომპანია პროექტირებას ამ წლის ბოლომდე დაასრულებს და სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი მისი საინვესტიციო ღირებულება. ევროპული უბნის შექმნის იდეა ბარსელონაში გამიჩნდა, სადაც Coca-Cola-ს გლობალურ შეხვედრას ვესწრებოდი. სწორედ ასეთი უბანი მინდა რომ მოვაწყო წერეთელზე, ამბობს ჭყონია და აღნიშნავს, რომ ევროპული უბნის სახელწოდება იმ ბრენდების სახელებიდან შეერჩევა, რომელსაც ის დღეს საქართველოში მართავს. ამასთანავე ბიზნესმენი აღნიშნავს, რომ ევროპულ უბანში 5-სართულიანი სახლები, ფიტნეს კლუბები და გასართობი ცენტრები უნდა მოეწყოს. ბიზნესმენი ამ უბნის მოწყობას წერეთელზე Coca-Cola-ს ძველი ქარხნის ტერიტორიაზე ანონსებს.
საქართველოს თანაინვესტირების ფონდის მხარდაჭერით თბილისის ცენტრში თავისუფლების მოედანზე არსებულ გალერეა თბილისში ქართული ბრენდის ახალი სასტუმრო რადიუსი გაიხსნა. საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი თანამედროვე ტიპის 78 ნომრიანი სასტუმრო საშუალო საფასო სეგმენტზე იქნება გათვლილი და სტუმრებს შესთავაზებს სასურველ გარემოს. სასტუმროში განთავსებული 5 სხვადასხვა კატეგორიის ოთახი კი მორგებულია სოციალურად აქტიურ სტუმრებზე, მათზე ვისაც სურთ რომ ხელმისაწვდომ ფასად ქალაქის ცენტრში დაისვენონ. მრავალი ტიპის ტურისტისთვის არის საინტერესო ესეთი ადგილები რა, როგორც თქვა ბიზნეს ტურისტისთვის, ასევე თქვა იმ ტურისტისთვის, რომელიც კულტურული ღონისძიებებით არის დაინტერესებული, ან ვისაც უბრალოდ თქვა ქალაქის სხვა ღირსშესანიშნაობის ნახვა აინტერესებს, ან პირველ რიგში ტურისტი რომ მოდის, უყურებს ადგილს, ან რამდენად ცენტრალური ადგილია და რამდენად ახლოს არის იქიდან მისთვის საინტერესო მიმართულებები და შესაბამისად გონია რომ ძალიან საინტერესო ადგილია. რაც შეეხება სხვა პროექტებს, ბევრი პროექტი გვაქვს როგორც თბილისში, ასევე თბილისის გარეთ. მაგალითად, გადაღმა ხედავთ თავისუფლების მოედანზე მდებარე სასტუმროს, რომელიც ასევე მომავალ წელს გაიხსნება. ამის გარდა კიდევ 3 პროექტი არის სასტუმროსი თბილისის მასშტაბით და ასევე გვაქვს რეგიონებში პროექტები. სააგენტოში აწარმოეს საქართველოში 2019 წლის მაისის მონაცემებით პროგრამის გადაიღება საქართველოში ფარგლებში სულ 23 განაცხადია შესული, საიდანაც 15 ფილმზე გადაღებები დასრულდა, 8 ფილმზე კი ამჟამად მიმდინარეობს. სააგენტოს ინფორმაციით ამ პროექტების განხორციელების შედეგად ქვეყანაში ჯამურად 58.200.000 ლარზე მეტი დაიხარჯება, გადაღებების დროს კი 7.950-მდე სამუშაო ადგილი შეიქმნება. საქართველოს როგორც კინოგადაღების მოედანი ყოველდღურად უფრო აქტუალური და დატვირთული ხდება კინოინდუსტრიის წახალისების კომპონენტის გადაიღება საქართველოში ფარგლებში, უკვე 23 უცხოური პროექტია განხორციელებული განმარტავენ სააგენტოში. კომპანია იწის წყალი რაჭაში იწის მარნის გახსნას ანონსებს. ამასთან დაკავშირებით BMG-თან კომპანიის დირექტორმა ვლადიმერ გურგენიძემ ისაუბრა და ამბობს, რომ ამ ეტაპზე სოფელ იწაში მშენებლობის 30-35% დასრულებულია. შედეგად, როგორც ის განმარტავს, შემოდგომაზე კომპანია უკვე შეძლებს, რომ ამ კუთხით სრული დატვირთვით იმუშაოს. პროექტის საინვესტიციო ღირებულება კი 1.300.000 ლარია. იდეის ავტორი აღნიშნავს, რომ იწის მარანში ხვანჯგარა, ალექსანდროული და წულკიძის თეთრად აეწურება. გურგენიძე BMG-თან პროექტის მეორე ეტაპზეც საუბრობს, რომელიც სასტუმროს მშენებლობას ითვალისწინებს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს რუსეთის ეროვნულმა სააგენტომ კახეთის რაიონში სიღნაღის, დედოფლის წყაროს და ლაგოდეხის მუნიციპალიტეტებში ტრანსმისიული დაავადებების გადამტანების კოღოების საწინააღმდეგო ბრძოლის ღონისძიებები დაიწყო. სპექტრიჯის ინფორმაციით, დასახლებული პუნქტების საღამო საათებში თერმული ნისლის ტექნოლოგიით დამუშავდება, ხოლო წყალსატევები და დაჭაობებული ადგილები ბიოლოგიური პრეპარატით, რომელიც უსაფრთხო ადამიანებისათვის, ცხოველებისათვის და თევზებისათვის სულ 2000 ჰექტარზე მეტი ფართობის დამუშავებაა დაგეგმილი. ვარძია გოგაშენის დამაკავშირებელი დამეწყრელი გზის 45 მეტრიანი მონაკვეთის გასაწმენდად 150.000 ლარამდე უნდა დაიხარჯოს. თანხას კი ფინანსთა სამინისტრო გამოყოფს. ფინანსთა სამინისტროსგან თანხის ჩარიცხვას ველოდებით და შემდეგ შევარჩევთ კომპანიას, რომელიც გაწმენდით სამუშაოებს დაიწყებს, განმარტავს სამცხე-ჯავახეთის სამხარეორწმუნებულის მოადგილე სამხრეთის კარიბჭესთან. რაც შეეხება დამეწყრელ გზაზე საყრდენი კედლის მოწყობას, სამხარეო ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ გზის გაწმენდის შემდეგ საპროექტო დოკუმენტაციების მომზადება უნდა დაიწყოს. თანხის მოძიებისათვის კი ისინი მთავრობას მიმართავენ. Forbes-ი საკუთარ რეიტინგებს ყოველთვის ანახლებდა და ნახლაც ანახლებს, თუმცა აქამდე ისტორიას არც ერთი შემთხვევა არ ახსოვს, როდესაც ამ სიაში მომღერალი ან ხელოვნების სხვა წარმომადგენელი მილიარდერის სტატუსით იყოს დაფიქსირებული. ვინ მოიპოვა ეს ტიტული და რა ქონებას ფლობს გამარჯვებული? შეგვიძლია ასეც დავარქვათ, ლევან თაღიაშვილი მოგუყვება. Forbes მომღერლებისა თუ მსახიობების რეიტინგი ხშირად გამოუქვეყნებია, თუმცა გასართობი ინდუსტრიის წარმომადგენლების ადგილი ყოველთვის მილიონერების რიგებში იყო. პირველი, ვინც ამ სიას გამოიყო და საკუთარი ქონება $1 მილიარდამდე გაზარდა ამერიკელი რეპერი Jay-Z-ია, რომელსაც GREIMS 77 ნომინაციიდან 22-ში აქვს გამარჯვება მოპოვებული.
მის ცნობადობას და ქონებასაც ამერიკელი მომღერალი ბიონსეც ზრდის, რომელზეც ჯეიზი 2008 წელს დაქორწინდა და დღეს მათ 3 შვილი ჰყავთ. რეპერი საკუთარ შემოსავლებს ცხადია მხოლოდ სიმღერით არ ზრდის. მის მფლობელობაშია წილი იუბერში, თიდალში. მომღერალს ასევე აქვს ხელოვნების ნიმუშების ცნობილი კოლექცია, უძრავი ქონება, სასმელის რამდენიმე ბრენდი და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში მისი ყველაზე დიდი აქტივი, რომელსაც Forbes-ი $310 მილიონ აფასებს, არმანდ დე ბრინაქია, მაღალი კლასის შამპანიური, რომელიც 2006 წლიდან გამოდის ბაზარზე და მხოლოდ ერთი ბოთლის ფასი $300-დან $600-მდე მერყეობს. მისთვის შემოსავლის მნიშვნელოვანი წყაროა $70 მილიონი წილი ამერიკულ კომპანია Uber-ში, რომლის ღირებულებაც IPO-ს შემდეგ $70 მილიარდამდე ავიდა. შემდეგი ჯეიზის კუთვნილი კონიაკის კომპანიაა, რომელიც რეპერის ქონებას $100 მილიონ მატებს და მისი ფასის ზრდა წლიურად თითქმის 80%-ს აღწევს. რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მისი ყველაზე მცირე აქტივი მუსიკალური კატალოგია, რომლის ჯამური ღირებულებაც $75 მილიონი. მისი ნახატების კოლექციის შესახებ ბევრი დეტალი ცნობილი არაა, თუმცა ერთ-ერთი მათგანი ჟალ მიშელ ბასკვიტის ნამუშევარი სახელად მექა $4.5 მილიონ ფასობს. მისი სრული კოლექცია კი Forbes-ის მიხედვით $70 მილიონ აჭარბებს. ცხადია, როდესაც ადამიანს ამზომის ქონება აქვს, მისი საცხოვრებელი სახლიც გრანდიოზულად გამოიყურება. 2017 წელს ბიონსემ და ჯეიზიმ აღმოსავლეთ ჰემპტონში პენტჰაუსი შეიძინეს, რომელიც 2004 წელს $6 მილიონ $850,000 იყო შეფასებული, თუმცა ახლა მისი ღირებულება რამდენიმე $10 მილიონ შეადგენს. ასეა, როდესაც ისეთ ქვეყანაში ცხოვრობ, სადაც შენი სახელის გამოყენებით ფულის შოვნა მარტივადაა შესაძლებელი. თავარია გინდოდეს, იშრომო და გიყვარდეს საქმე, რომელსაც აკეთებ. რამდენიმე დღის წინ ჩვენს ეთერებში გასული BMG-ს მედია პროექტის ბიზნეს ლანჩის რამდენიმე ეპიზოდი განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ მოხვდა. ამ ეთერების სტუმრები საქართველოში ავსტრიის, იტალიის და თურქეთის ელჩები იყვნენ. დიპლომატებმა ისაუბრეს ქვეყნებს შორის არსებულ ეკონომიკურ ურთიერთობებზე, პარტნიორების გაღრმავების პერსპექტივაზე, საქართველოს პოტენციალზე, უპირატესობებზე და გამოწვევებზე, ასევე ქვეყნის გამოუყენებელ საინვესტიციო შესაძლებლობებზე. იტალიის ელჩის ანტონიო ბარტოლის აზრით, მაგალითად, საქართველოში ბიზნესის დაწყება ადვილია, მაგრამ მისი ფართოება რთული. ავსტრიის ელჩმა არად ბენკომ ისაუბრა გამოწვევებზე და საუბრისას გამოყო ის ფაქტორი, რაც საქართველოში ბიზნესის განვითარებას ხელს უშლის. ციტატა: "მუდმივად გვიწევს საქართველოში გადაწყვეტილებების მიუღებლობის პრობლემასთან შეჭიდება", ამბობს ავსტრიელი დიპლომატი. ელჩების მხრიდან დიპლომატებისთვის შედარებით უჩვეულო განცხადებებმა და გულწრფელმა შეფასებებმა საზოგადოებაში ჩვეულად სხვადასხვანაირი რეზონანსი გამოიწვია და ამ ტელეფორმატზე დაყრდნობით მედია საშუალებებმა მოამზადეს სხვადასხვა სატელევიზიო სიუჟეტები და ონლაინ მედიაც აქტიურად ავრცელებდა განსხვავებულ ინფორმაციებს. ეთერში გასვლიდან რამდენიმე დღეში კი ავსტრიის საელჩოს ოფიციალურ Facebook გვერდზე განცხადება გაავრცელა საქართველოში ავსტრიის ელჩმა, რომელშიც დიპლომატი აღნიშნავს, რომ პოლიტიკური გარემოს ახსნისას იყო გამოყენებული ცალკეული მოსაზრებები, რომლებიც შეიძლება არასწორად იქნას ინტერპრეტირებული. ავსტრიელი დიპლომატი ირწმუნება, რომ ცალკეული განცხადებები ინტერვიუს კონტექსტიდან არის ამოგლეჯილი. ვრცელ დისკუსიაში ამ თემაზე ახლა არ შევალ და არც ამ განცხადებების მიზეზებზე ვისაუბრებ, მიუხედავად იმისა, რომ სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზებით მარტივად ახსნადია, მათ შორის ეს განცხადებაც. უბრალოდ როგორც პასუხისმგებლიანი მედია BMG ამ ლანჩის სრულ ვერსიას ორიგინალური ხმით შემოგთავაზებთ და ამისთვის უნდა მიაკითხოთ ჩვენს ვებგვერდს. დანარჩენისათვის კი მგონი არც დიპლომატების განცხადებები ესაჭირო, იმიტომ რომ შინაარსი, რაზეც ისინი საუბრობენ, უცხო ნამდვილად არ ყოფილა. არ ყოფილა მათ შორის ამ სტუდიაში რესპონდენტების მხრიდან განსახილვა თემების შორისაც და დღეს ვაგრძელებთ საუბარს იმ თემატიკაზე, რომელიც BMG ლანჩის ერთ-ერთი თემა იყო. ამისთვის გვერდდება სტუდიაში ზვია ჭუმბურიძე, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი და სწორედ მასთან ვიწყებ საუბარს პირველი კითხვით. იმ განცხადებების ფონზე, რაც თქვენ ამ ლანჩის ფორმატში შემდგარი ინტერვიუსაც მოისმინეთ, თქვენთვის რა იყო ახალი და უცხო? დილა მშვიდობისა, ჩვენ მაყურებელს დიდი მადლობა ანა მოწვევისთვის. მე თუ შეიძლება თუ გვაქვს ერთი წუთით შემილია ერთი რამ აღნიშნო განსაკუთრებულად ჩვენ საბჭოს ბიზნეს საბჭოს სწორედ აი ახლა ხომ მქონდა რამოდენიმე კვირის წინ შეხვედრა ბატო და არად ბენკოსთან გავიარეთ ის საკითხი რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნოემბერში ვაპირებთ ჩავატაროთ სექტორების მიხედვით მრგვალი მაგი და ვენაში რის შესახებაც ჩვენი ელჩიც ინფორმირებულია ვენაში ასევე საელჩოსთან ავსტრიის საელჩოსთან გვაქვს მუდმივი კონტაქტი და ვფიქრობ რომ ისეთი დიდი მოთამაშეები როგორიც არის
რომელიც ჰიდრო, დოპელმაიერი, რაუხი, გებრუდერვაისი, ეს კომპანიები თავისთავად წარმოდგენილი იქნება ამ რგვალმაგიდაზე და ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ავსტრია არის ჩვენი უპირობო და ძალიან მნიშვნელოვანი ბიზნეს პარტნიორი. ეს ერთი რაც შეიძლება აღვნიშნო. ეხლა რაც შეეხება ანა თემას, ეს პირდაპირ გეტყვით დელიკატური თემა, იმიტომ რომ მე თვითონ გახდით 10 წელი ჩემ ქვეყანას წარმოადგენდი ევროპის 4 ქვეყანაში და ყოველთვის საერთოდ მე ესე ვფიქრობ, რომ ელჩები ცდილობენ მე ყოველ შემთხვევაში ამ პოზიციას ყოველთვის და დიპლომატიის პროფესიას ამას ითვალისწინებს რა თქმა უნდა, არასოდეს მიუხედავად იმისა, რომ იყო ყველაზე რთული პერიოდი იყო უნგრეთში, როცა სოციალისტები შეცვალა ვიქტორ ორბანის პარტიამ, საბერძნეთში, სადაც არაერთი რთული ვითარება იყო, ყოველთვის ვცდილობდით, რომ ერთგვარი ოქროს შუალედი დაგვეცვა, ვინაიდან ეს არის ეტიკეტი და არ არის სასურველი, რომ განსაკუთრებულად თქვათ რაიმე შენი პოზიცია ამ შემთხვევაში დააფიქსირო, თუნდაც ქვეყნის სახელით ელჩმა. მაგრამ აქ არის ერთი მომენტი, ანა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენი დამოუკიდებლობის, აი განვითარების პირველი დღიდან 28 წელიწადია ჩვენ პარტნიორად ყავს დავარქვათ ეს ევროატლანტიკური განზომილება, რომლებიც არიან ძალიან სერიოზული მხარდამჭერი, ეს არის ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები და ბუნებრივია 28 წლის მანძილზე, აი ნახეთ რა ხდება, დავაკვირდეთ ამას, ეს ამის ანალიზი აუცილებლად უნდა გაკეთდეს, ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვთხოვთ მათ მხარდაჭერას. როდესაც ესეთი ვითარებაა, რომ შენ პრაქტიკულად შენ პარტნიორ ქვეყანას მუდმივად ხობ და მხარდაჭერას, ეს იქნება სასამართლო რეფორმა, ეს იქნება არჩევნები, ეს იქნება ეკონომიკური განვითარება და არა მარტო სხვა საკითხები, ყოველთვის საჭიროა ამ შემთხვევაში გავითვალისწინოთ ის მომენტი, რომ რა თქმა უნდა შესაძლებელია ელჩმა თავის პოზიცია გამოხატოს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ არადბენკო არ იყო აბსოლუტურად გუახტებად გეუბნებით, ის თავისი მოსაზრება გამოთქვა გულისკივილი. თუ კი მან ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ისაუბრა მათ შორის იმ კარგ და პარტნიორულ ურთიერთობაზე, რომელიც საქართველოსა და ავსტრიას აქვთ, მათ შორის იმ პროექტებზე, რომელიც დაგეგმილი არის და მომავალშიც გაგრძელდება, თუმცა ფაქტია, რომ პრობლემები გვაქვს. პრობლემები გვაქვს. ეხლა პირდაპირ და ეს პრობლემები არ არის უცხო და ახალი, რომელზეც არადბენკ უნდა თქვა, სხვა ქვეყნის ელჩებმა რო არ გითხან, ჩვენ არ ვიცით რა ხდება ჩვენ ქვეყანაში. აი აქ არის თელი, მოდი დავარქვათ ესე და რაც შეეხება თუ გვინდა რომ არ გითხრა მაშინ ჩვენ თვითონ მართოთ ჩვენი ქვეყანა და არავინ არაფერს არ გეტყვის, არც ერთი ელჩი სხვათა შორის პირდაპირ გეტყვით, მით უმეტეს ევროკავშირის ელჩები, მათ აქვთ თავისი დამოკიდებულება, მაგრამ ისინი ყოველთვის მოქმედებენ ინსტრუქციის შესაბამისად. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რაც აღსანიშნავია, თქვენ როგორ ფიქრობთ, არ ეთქვა ეს არადბენკოს, არაფერი აბსოლუტურად თავის ამ შემთხვევაში პოზიცია არ გამოეხატა, ყოველთვიურად, ყოველ კვირა ეს არის ჩვენი სამსახური დიპლომატიური ნებისმიერი ევროპული და არა მარტო ევროპული საელჩო აგზავნის თავის ქვეყანაში, საკუთარ ქვეყანაში, საგარეო საქმეთა სამინისტროში, რომელიც შემდგომ ავრცელებს აი ამ შესაბამის ინფორმაციას ეკონომიკის სამინისტროში, სხვადასხვა უწყებებში აგზავნის სრულ ინფორმაციას და ეს ინფორმაცია მერწყუნეთ გაცილებით უფრო მოცულობითია, ვიდრე არადბენკომ აღნიშნა ეს საკითხები და რეალურად ის ქვეყანა, სადაც ეხა ბატონი ამ შემთხვევაში რომელსაც წარმოადგენს ბატონი ბენკო, რა თქმა უნდა ამას ადრეს იღებდა ამ ინფორმაციას. ამიტომ ჩვენ ეს გავთვალოთ იმისთვის, რომ ჩვენ ეს გვეწყინა და უბრალოდ უпростоრად რაღაცა არ მიიღო, თუნდაც ხელისუფლებამ შენიშნათ, მე მგონი პირიქით, არა, უნდა მივიღოთ. თუმცა მათ ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია აქვთ სწორედ ამ საკითხებთან დაკავშირებით და უბრალოდ საჯაროდ რა სიტყვიან ამას აღარ აქვს მე მნიშვნელობა, თავი ის არის, რომ ეს პრობლემები არსებობს. და მოდი მივყვეთ იმ საკითხებს, რომელიც მათ შორის ამ ფორმატში იყო დასახელებული. იქ საუბარი არის თემაზე, რომელზეც ჩვენც გვისაუბრე ამ სტუდიაში, მე და თქვენც არაერთხელ გვითქვამს, რომ არსებობს პრობლემები, როდესაც ბიზნესი იწყება და ჩვენ საერთაშორისო რეიტინგებშიც გვიდასტურდება, რომ ბიზნესის დაწყების სიმარტივით ერთ-ერთი ლიდერი ქვეყანა ვართ, მაგრამ შემდეგ რთულია ამ ბიზნესმა გააგრძელოს წარმატებული მუშაობა, აღარაფერს ვამბობ იგივე გაკოტრებასთან დაკავშირებით, ჯერ ისევ მიუღებელ კანონზე და არსებულ რეალობაზე, რომელიც გვაქვს. რა გამოწვევების წინაშე დგანან საერთაშორისო ინვესტორები, მოდით მივყვეთ ამ ნაწილს დღეს, რამდენად ეთანხმებით იზიარებთ და რას თქვა დაამატებდით იმ ნაწილს, როცა ვსაუბრობთ, რომ პრობლემები არის კომუნიკაციის, როცა ვსაუბრობთ, რომ პრობლემები არის ბიზნესის განვითარების. უფრო მეტი კონკრეტიკა მინდა უკვე თქვენგან დღეს ბატონო ზეა. კონკრეტიკა აი პირდაპირ გეტყვით, ეხლა ჩვენ იცით რა არის ბოლო პერიოდია, ვადევნებ აი აბსოლუტურად მხარდაჭერის თვალსაზრისით. იცით რა მინდა აღვნიშნო, ანა, ეს არის ჩვენი ქვეყანა, ჩვენი სახელმწიფო. ვერც ერთი ელჩი, ვერც ერთი მრჩეველი, თქვა ამ შემთხვევაში თუნდაც ინვესტორი შენ ისე ვერ დაგეხმარება, როგორც შენ
შენ დაეხმარები საკუთარ თავს. თუ ჩვენ ეს ვერ შევძელით და ეხა არის გზაჯვარედინი პირდაპირ გეტყვით, თქვენ ხედავთ როგორ არის გააქტიურებული ის მეზობელი, რომელსაც 20% აქვს ჩვენი ქვეყნის დაკავებული და არასოდეს არ უმუშავიათ მათ სპეცსამსახურებს ისე აქტიურად, როგორც მუშაობენ დღეს და განსაკუთრებით ეკონომიკურ ჭრილში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ალბათ შესაბამისი სპეცსამსახურები ამაზე მუშაობენ, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ერთადერთი გზა, რომელიც ავირჩიეთ და მე დარწმუნებული იმას, არასოდეს არ გადავუხვეთ ამ გზას, ეს არის ევროპული განზომილება. ჩვენ გვინდა რომ ამ დიდ ოჯახთან მივიდეთ უფრო ახლოს. ეხლა თქვენ ძალიან საინტერესო რაღაცას თქვით და მინდა რომ ისევ კონკრეტიკაზე ჩავიდე, აუცილებლად გავაგრძელებთ. რომელ სფეროს გულისხმობთ, რატომღაც ენერგეტიკაზე წავედი, იყო თუ არა თქვა თქვენ საუბარში ეს პირველ რიგში რა თქმა უნდა, ჩვენ საერთოდ მოდით ესე გვაქვს ენერგოუსაფრთხოება დღეს საქართველოში. არის ეს გაწერილი თუნდაც კონცეფციის დონეზე და თქვათ ამ შემთხვევაში სრულდება? არ არის ეს და ამას პირდაპირ გეტყვით, აი საკითხები, რომელიც თქვენ მითხარით, რომ რა იწევს ამას, რომ ინვესტორი უფრო მეტად დაინტერესდეს და უფრო მეტი დამოკიდებულება კონდეს, კეთილგანწყობა კონდეს მისი აქტივობის შესაბამისად, პირდაპირ გეტყვით, რომ რთულია ამის ამ შემთხვევაში მისი დარწმუნება, რომ ამ შემთხვევაში მზათა ვარ ჩვენ რომ მივიღოთ უცხოური ინვესტიციები, ვინაიდან არის საკითხები, რომელიც საკმაოდ რთულად განვითარდა. მე მაგალითად დღემდე ვერ გავიგე, მართლა გულით ვიძახი, რა იყო ტიპის კეისი. მართლა ვერ გავიგე, ვერც ბატონი ხაზარაძისგან და ვერც სხვა უწყებებისგან, ვერც პროკურატურისგან და ასე შემდეგ. ანუ მიხვდით რა არის? სანამ არ გვეცოდინება ზუსტად რა ხდება თუნდაც აი ამ მიმართულებით, ეკონომიკური მიმართულებით ქვეყანაში, ხო? აი ამ ეკონომიკურ სფეროში, რა თქმა უნდა, სირთულე იქნება. შეხედეთ ელემენტარულად იმ დღეს საუბრობდით, სხვათა შორის მე მარტო არადბენკოს არა, ბრიტანეთის ელჩებთან რამოდენიმე დღის წინ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს ელჩებთან, იმიტომ რომ ეს არის ჩემი სამსახურის ნაწილიც ამავე დროს და ბიზნესსაბჭო არის ევროპული, ამიტომ მუდმივი კომუნიკაცია გვაქვს. ნახეთ რა ხდება. თუნდაც ბანკის მოვლენები, ხო? ხო შეიძლებოდა ეს ძალიან მარტივად, აბსოლუტურად პირდაპირ გეტყვით, აი მე ვფიქრობ, რომ უმარტივესად შეიძლებოდა ეს დაალაგებულიყო, მაგრამ დავანებოთ ეს ჩათავდა, ჩვენ და სასიხარულო და ამის ხსენებაც აღარ მინდა, იმიტომ რომ ძალიან შეწუხებული ვიყავით, თემა იყო უმძიმესი, პირდაპირ გეტყვით, მაგრამ ნახეთ რა ხდება, ამას კი ბატონო ზვია ჭუმბურიძე მე ეს დაივიწყა და ჩვენ დავივიწყეთ, მაგრამ ამას უყურებს ინვესტორი. და თქვენ როგორ გონიათ, არაბენკოზე არ არის ლაპარაკი, ის დიპლომატიური კორპუსი რას იწერებოდა თავის ქვეყანაში. თქვენ ხო ხვდებით რა შეფასებები იქნებოდა, არა? ამიტომ ვიძახი. თქვენთან კომუნიკაციისას რა თუნდაც ანაკლიის მომენტი. პირდაპირ ვიტყვი, აქაც გაუგებრობა იყო ფოთისპორტის და პირდაპირ დავარქვათ თავის სახელით. დიპლომატიური კორპუსი დღეს არის გაუგებრ ვითარებაში. იმიტომ რომ ერთს იღებს ამ შემთხვევაში დავარქვათ განცხადებებს ჩვენგან და მეორე არის რა ხდება ამ შემთხვევაში აი ამ სფეროში. ძალიან მინდა რომ აი გულახდილად გეტყვით მეტი კომუნიკაცია იყოს, ჩვენ ამისთვის მზათა ვართ კიდეც და ვაკეთებთ აი ამას. ამ მეტი კომუნიკაციისთვის ბრატისლავაში 14 ივნისს გვაქვს რეგიონალური შეკრება ბიზნესმენების, ჩამოდიან როგორც პოლონელი, ასევე ავსტრიელი, თავისთავად სლოვაკი, სავარაუდოდ შეიძლება იყოს სხვადასხვა ამ შემთხვევაში ქვეყნიდან, ну, მცირე რაოდენობის 2-3, მაგრამ კომპანია, რომ კიდევ ერთხელ აუხსნათ, სხვათა შორის მონაწილეობს საწარმოო საქართველოში დირექტორი, ასევე ჩვენი სავაჭრო სამრეწველო პალატის პრეზიდენტი. ჩვენ გვინდა რომ ქვეყნის ამ შემთხვევაში ბიზნეს კლიმატი იყოს ნორმალურად წარდგენილი ევროპულ ბაზარზე. თქვენთვის ეს არც პირველი იქნება, არც თქვა შეხვედრა არა, თქვენ მუდმივად ამ თემებზე მუშაობთ და მუდმივად ხართ ამაში ჩართული. აი ასეთი შეხვედრების დროს კიდევ უფრო კარგად ჩანს ინვესტორების თვის მიწოდებული ინფორმაცია და ინვესტორების შთაბეჭდილებები ქვეყანაზე. მათი ინტერესი, მათი კითხვები რას უკავშირდება ხოლმე უფრო ხშირად და რასთან დაკავშირებით აქვთ სიფრთხილე, მოდი ასე ვთქვა. არა შიშები არ რაღაც დაბოლება. შევხედავთ, აი თქვათ ამ შემთხვევაში პოლიტიკური თვალსაზრისით ქვეყანა როგორ ვითარებაში ამ ხო 20% არის ოკუპირებული და წარმოიდგინეთ თქვენ ინვესტორისთვის როგორი რთული გადაწყვეტილება უნდა იყოს მისთვის რომ ჩადოს ინვესტიცია, მით უმეტეს თუ ეს აღემატება 10, 20, 30 მილიონს, ძელვადიანი ინვესტიცია, სადაც დამპყრობელი უცხო ქვეყნის რუსის ამ შემთხვევაში რეგულარული არმია დგას ქვეყანაში და დედაქალაქიდან სულ რაღაც რამოდენიმე მათთვის არის ძალიან რთული, მაგრამ ჩვენ ვაბალანსებთ რიცი. ჩვენ გვიყვარს ხო ვიზახით რომ აი ციფრები გვიყვარს. კი ბატონო, ციფრი ერთია, მაგრამ მეორეა რეალობა. ამიტომ ციფრებთან ერთად თუ ჩვენ რეალურად შევთავაზებთ, იგივე არც ერთი, აი დამისახელეთ, იყო შეხვედრა თუნდაც ამ შემთხვევაში, აი ამ ადამიანებთან, დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან, შეხვდით
შეხვდა მათ ვინმე განუმარტა აი ამ რიგი საკითხების შესახებ, რაც იყო ეს ანაკლია იყო ეს თუ პანკისი იყო ეს თუ ამ შემთხვევაში ფოთისპორტი მეტი ინფორმაცია უნდა მივცეთ და დავარქვათ ესე მე ვფიქრობ რომ ეკონომიკის სამინისტროს ჩვენ მივეხმარებით თუ ეს უნდათ იმიტომ რომ ჩვენ ქალბატონ თურნავასთან გვაქვს კომუნიკაცია და შეხვდეთ სექტორულად კომპანიებს შეხვდეთ სექტორულად და გავიაროთ ამისთვის ეს დრო დაკარგული არ არის ეს არის საჭირო განსაკუთრებით ევროპელს და უცხოურ კომპანიებს მათ შორის ჩვენსაც ხო ჩვენს ხო ხედავთ რომ რაღაცეები ისე როგორც გვინდა არ ვითარდება ძალიან გულისტკივილით მინდა აღვნიშნო რომ სასამართლო რეფორმა რომელსაც ბრიტანეთი ერთ-ერთი მხარდამჭერი იყო ეს პროგრამა დროებით შეაჩერა როგორც მე ვიცი თუ არ მეშლება და ესეც ნიშანია ის რომ ხა თქვა ბრიტანეთის ელჩი არ გამოდის და ამას არ იძახის ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ ამაზე ესე იგი ყველაფერი დალაგებული გვაქვს არ არის ესე სასამართლო რეფორმა უნდა გავაკეთოთ თუ გვინდა რომ მაგ ეკონომიკაზე არ არის ბრიტანეთის მხარდაჭერა იყო ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა არა მარტო ბრიტანეთის ანა ჩვენ 28 წლის წინ, როდესაც მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, პრაქტიკულად ევროპის დიდმა ოჯახმა თქვა, რომ საქართველოს ღირსია დამოუკიდებლობის და მათ უპრეცედენტო მაგალითი ნახეს რუსეთთან, აი ამ პატარა მე ვიტყოდი გეოგრაფიულად არ მიყვარს ამ სიტყვის ხმარება, გეოგრაფიულად მცირე ზომის ქვეყნის ბრძოლა აი ამ უზარმაზარ მეზობლთან. ჩვენ ბევრი გვაქვს კიდევ დასამტკიცებელი და ბევრი გვაქვს სათქმელი. მათ ეს ნახეს და თქვეს, რომ მოდით დავეხმაროთ საქართველოს, მაგრამ ხوار შეიძლება რომ 28 წელი მუდმივ რეჟიმში გეუბნებოდნენ რომ იცით რა თქვენ ხმას ნუ გაიყალბეთ თქვენსავე ხმას არჩევნებზე და ყუთში ჩააგდეთ ის ხმა რომელიც თქვენი შვილებისთვის და მომავალი თაობებისთვის არის საინტერესო. ასევე გეუბნებიან რომ იცით რა მოდით ეკონომიკური განზომილება ვინაიდან ითხოვს რომ სასამართლო იყოს დამოუკიდებელი და დაცული. იმიტომ რომ როგორ გესახება თქვენ ინვესტორმა ჩადოს 100 მილიონი და მე დიდი ბოდიში ან პროკურორმა ან მოსამართლემ თქვას რომ არა ბატონო ეს თქვენი ფული აღარ არის და დაკარგული გაქვთ. ჩათვალეთ რომ აი ეს არის ყველაზე მტკივნეული. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიძახი, ის რაც არის ჩვენში პრობლემა. და არა უცხოელებში. პირდაპირ გეტყვით, შეიძლება არადბენკომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არასოდეს მე ესეთი განცხადება 10 წლის მანძილზე არ გამიკეთებია და არც გავაკეთებდი, იმიტომ რომ ჯერ ეგერთი ინსტრუქციებს მიყვება ნებისმიერი დიპლომატი, მით უმეტეს ელჩი. თუმცა ეს არ იყო მხოლოდ მისი განცხადება, იქ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი განცხადება იყო. გინდა გითხრათ ერთი რამ, ეს მთელი დიპლომატიური კორპუსის განწყობაა. აქ მარტო აქ არ არის იტალიის და თურქეთის ელჩი. სამი ელჩი იყო. შორის ხვალდილით ხვდებით ჩვენ თურქეთის ელჩი, იმიტომ რომ გვაქვს ესეთი დიდი დავარქვათ ღონისძიება დაგეგმილი, მინდა რომ საელჩო აქტიურად იყოს ჩართული აზერბაიჯან, თურქეთი, საქართველოს ბიზნეს მგვალიმაგი და რომელიც გვინდა რომ ოქტომბრის ბოლოს ჩავატაროთ. აქედან გამომდინარე, ხვალ გვაქვს ეს შეხვედრა ელჩთან. მე კარგად მესმის განწყობები, აბსოლუტურად და ისინი ცუდი მხრივ ამას არ იძახიან. ისინი გეუბნებიან რომ იცი რა, გააქვს შანსი რომ შენი ქვეყანა წინ წავიდეს და რატომაც არა, თუ კი არადბენკოს და იგივე დავარქვათ მონიტორინგის მისიას ევროკავშირის ჩვენ ყოველდღიურად თხოვთ, როგორც კი რაღაც გადმოიწევა და ესეც უნდა იყოს 1 მეტრაც კი საზღვარი. თხოვთ რომ დაგვეხმარეთ და მოდით და ვინ ყავს, აბა მოდით ტრიბუნა მითხარით. პრაქტიკულად არავინ. ვინ ყავს ერთადერთი ეს არის დიპლომატიური კორპუსი და ძალიან კარგად დამტკიცა 2008 წელს, რომ მხოლოდ და მხოლოდ არის ევროპული პარტნიორი ქვეყნები, რომელიც შენ სასიცოცხლოდ გეხმარებიან რომ გადარჩე და იგივე ის ვიზა ლიბერალიზაცია, იგივე თავისუფალი ვაჭრობა ეს იყოს სწორედ სასიკეთოდ არის რეალურად და ეს ინსტრუმენტები რაც ჩვენ მოგწეს კიდევ ერთხელ გვითხრეს რომ მოდით იმუშავეთ, გადაარჩინეთ თქვენი თავი. და ჩვენ შევეგუეთ, იცით ეთყობა რაღაცეებს და ამიტომ ვიძახი რომ მე ძალიან აი ისე უყურებ ამას. რეალურად ხანდახან ჯობია გვითხრას იგივე ნებისმიერმა ელჩმა და მანდამაინც ეტიკეტის დარღვევაში კი ბატონო აქ ნუ დავადანაშაულებთ იმას ელჩს, იმიტომ რომ მე მისი განწყობა მე პირადად ძალიან კარგად ვიცი, იმიტომ რომ ასე გითხარით გვაქვს ეს კონსულტაციები, მაგრამ ერთი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანია. მეტი კომუნიკაცია უნდა იყოს როგორც ბიზნესთან და საერთოდ ზოგადად მოდი ესე გავაკეთოთ, აი ესე დავსახოთ, ნახეთ, სამი ძირითადი მიმართულება უნდა იყოს. ტოტალური რეფორმებია ჩასატარებელი. ეს იქნება საარჩევნო სისტემაში, ეს იქნება სასამართლო სისტემაში, ეს იქნება საგადასახადო სისტემაში, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. პირდაპირ გეტყვით, რაზე დგა დღეს საქართველო?
ბრიტანეთის ელჩმა მკითხა ზოგადად ჩვენი წევრების ამ შემთხვევაში სიდიდე კომპანიების და გამეღიმა ახლა თუ ბრიტანეთის და თქვათ ავსტრიის მასშტაბით მიუდგებით ჩვენ ხომ ძირითადად 95% არის მცირე და საშუალო ზომის კომპანია. პრაქტიკულად ამ მცირეს უნდა სერიოზული თანადგომა და დახმარება და მე ვფიქრობ რომ აქაც საგადასახადო კუთხით სერიოზული რეფორმებია ჩასატარებელი. თუ ჩვენ შევძლებთ რომ 60 წელიწადში 2-3 წელიწადში შევძლებთ აქ აღარა აქვს მნიშვნელობა იცით ვინ გააკეთებს ამას. მოდით ესე ვთქვათ რა. აქ შეიძლება გააკეთოს ანამ გააკეთოს ზვიადმა გააკეთოს ქვეყანამ სახელმწიფომ უნდა გააკეთოს და ნებისმიერმა ჩინოვნიკმა. და მე რასაც ვაფიქსირებ გულახდილად გეუბნებით პირდაპირ გეტყვით არაფერი უცხო არადმენკოს არ უთქვია ამას ვიძახით 24 საათი ის რომ მაღალკვალიფიციური ჩინოვნიკები არ აყვავს ამაზე მე მგონი საუბარი არ არის ეს ჩანს ფოთისპორტთან მიმართებაში ხო ეს ხო რეალობაა და რაც შეეხება შეცდომებს გასაგებია შეცდომები შეიძლება იყოს მაგრამ ეხლა არ შეიძლება 28 წელიწადი დაუშვა ერთ და იგივე შეცდომა უნდა გამოსწორდეს ეს შეცდომები მეტი კომუნიკაცია საზოგადოებასთან მეტი კომუნიკაცია დიპლომატიურ კორპუსთან, რომელიც ჩვენ ესე გვჭირდება და როცა გვჭირდება ყოველდღიურად შეხედეთ როგორი რეჟიმია, თუ კი რაღაცა ხდება, თქვენ როგორ ფიქრობთ, საგარეო საქმეთა მინისტრი, რა არის მისი ინსტრუმენტი? ისე ველჩები. ეძახის ელჩებს, იწვევს ელჩებს და მათი აი ესეთი დავარქვათ, დახმარებით შესაძლებელია რომ კიდე ერთი გავიდეს დაუშვათ ზედმეტი ხმა, თუნდაც ევროპაში, რა ხდება საქართველოში. ეს უნდა იყოს ჩვენც უნდა გასმოდეს ის ხმა, რომელიც მათ შორის ამ დიპლომატებს და მანდამაინც ეხა დაუშვათ ესეთი განცხადებისთვის, მე განსაკუთრებული ნამდვილად არაფერი არ მომისმენია, ელჩიც რა თქმა უნდა მოერიდოს პირდაპირ გეუბნებით დაუშვათ ესეთი განცხადების გაკეთებას, მაგრამ შესაძლებელია რომ განსაკუთრებული აქცენტებიც ამაზე არ გაკეთდეს და ვისაც აინტერესებს ეს განცხადებები და თუ ცოტა დაიბნეთ ჩვენი მაყურებელი სრულ ვერსიას მათ შორის იმენაზე რომელზეც ინტერვიუ მიდიოდა ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე დამატებითი კითხვები რომ იყოს ამ თემაზე ამოწურული. მადლობა თქვენ იმისათვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ზვიად ჯონბურიძეს ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. სულ რამდენიმე წუთში უკვე ბუკა პეტრიაშვილთან ერთად გიბრუნდებით.
საქმიანი დილით დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ბექაბაციკაძესთან ერთად, რომელმაც გზად პირველსაკენ ძალიან საინტერესოები შეგვიგროვა, როგორც ვიცი, საინტერესოები. კი ბატონო, დილომშტოვის მოგესალმებით. რამდენიმე დღის წინ გაუბშვის ქუჩაზე რომ 1000-იანი ასე ვთქვათ მილი გასკდა, რამდენიმე მანქანა თან ჩაიტანა და სარდაფები დატბორა, ალბათ მაყურებელს ახსოვს, შესაბამისად ბევრი ასე ვთქვათ ჩართვა და ინფორმაცია იყო, მათ შორის BMG-ს საშუალებითაც. იმავე დღეს ორშაბათს დაიწყო GREIMS სამუშაოები და გუშინ უკვე დასრულებული ქონა დილით, როცა სამსახურში მოვედით, დამერწმუნები ანა რომ გზა დაგებული იყო ერთი პირი და შესაბამისად იქ სამუშაოები ამოწურული იყო. დღეს მეორე პირის დაგება იყო დღეს მეორე პირის დაგება. სხვათა შორის ვახსენეთ რომ ძალიან სწრაფად შეასრულა GREIMS სამუშაოები და ყოჩაღმა ამისთვის, მაგრამ როდესაც დილით დღეს დილით სამსახურში მოდიოდი, ასეთი სურათი დამხვდა, შეგვიძლია განახოთ ვიდეო, ზუსტად ის ადგილია, სადაც წყალი გასკდა ორშაბათს ღამით ალბათ უფრო გამთენიისას და შესაბამისად სარდაფები დატბორა და საკმაოდ დიდი ნიაღვარი მოდიოდა. ამის გამო რამდენიმე ქუჩაზე საბურთალოს ნაწილზე წყალმომარაგება შეზღუდული იყო. სავარაუდოდ წყალმომარაგება შეიზღუდება დღესაც, რადგან GREIMS თავიდან მოუწევს იქ სამუშაოების ჩატარება. ამავე დღეს ორშაბათ GREIMS ოპერაციების დირექტორის მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი, რომელიც ისაუბრა, რომ მიზეზებსაც დაადგენდნენ თუ რამ გამოიწვია მილის დაზიანება, თუმცა ალბათ ეს მიზეზები დადგენილი არ იქნა, რადგან ახალი მილიც როგორც ხედავთ დაზიანებულია. ეს ვიდეო რამდენიმე წუთის წინ გადავიღეთ, ადგილზე უკვე მობილიზებულია საპატრულო პოლიცია, გზის ეს მონაკვეთი გადაკეტილია, შესაბამისად სულ მალე ალბათ სპეცტექნიკაც მოვა და დაიწყებს შესაბამის სამუშაოებს. გაფრთხილება საბურთალოს ქუჩის მაცხოვრებლებისთვის დღეს საერთოდ წყალმომარაგება იქნება შეზღუდული. ჩვენ კი საქმიანად უნდა გავაგრძელოთ მაინც დღე, მიუხედავად იმ რეალობისა, რომელშიც ვართ, მათ შორის ამ უბანში მდებარე Pirvelis გუნდის წევრები. დღევანდელი მსოფლიო როგორც ასეთი, ჩემთვის ერთით საბანკეტო დარბაზში იწყება მილიმეტრებში გასწორებული სერვიზით და სამეფო სერვისით, პირდაპირ მნიშვნელობით სამეფო სერვის გულისხმობ ამაში, რადგან სწორედ სამეფო ოჯახის ორგანიზებულ დახვედრაზე უნდა მოგიყვოთ, რომელიც დონალდ ტრამპისთვის გაიმართა დიდ ბრიტანეთში და მიუხედავად სწორედ თეთრი სახლის ექსტრავაგანტულობისა, ეს ის შემთხვევათაგან იყო, როცა ლამის სუნთქვის ტემპის პროტოკოლით გაწერილი გეგმა არსებობდა. დედოფალი გვირგვინით სამეფო ოჯახის სრული ტიტულატორით მაგიდასთან დონალდ ტრამპის მასპინძლობისას არ ნაკლებ საინტერესო გზავნილები თუ მიმიკები იყო. ხუთაშორის ამობენ, რომ ტრამპს ჩაეძინა კიდეცო, მაგრამ ვერ შემდგარი ბრექსიტის ქვეყანაში ამერიკის პრეზიდენტის ჩასვლა მხოლოდ ამ სადილისათვის, რა თქმა უნდა, არ დაგეგმილა. ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი იყო ამ გასული ერთი კვირის განმავლობაში, რომელსაც რა თქმა უნდა თავს BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი პეტრიაშვილი მოუყრის, რომელიც უკვე სტუდიაში შემოგვიდა. დილა მშვიდობა. მოგესალმებით ანა ბექა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დონალდ ტრამპი არის რიგით მესამე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი, რომელიც სახელმწიფო ვიზიტით ჩადის დიდ ბრიტანეთში. მანამდე იყო ბილ კლინტონი, კიდევ უფრო ადრე იყო ჯორჯ ბუში უფროსი სახელმწიფო ვიზიტებით. ეს ყველაზე მაღალი სტატუსი არის ვიზიტების, რასაც რეალურად მართლაც შეიძლება დავარქვათ, რომ ეს გამოხატავს ამ ურთიერთობების მნიშვნელობას, ურთიერთდამოკიდებულებას ქვეყნებს შორის. დიდი ბრიტანეთი და ამერიკის შეერთებული შტატები სტრატეგიული მოკავშირეები არიან, ყველაზე მჭიდრო მოკავშირეები არიან და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც ისევე როგორც ევროპისთვის, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თავად დიდი ბრიტანეთისთვის ამ ურთიერთობების სიმჭიდროვე და სიახლოვე. პროტოკოლთან ერთად რა თქმა უნდა იყო როგორც აღინიშნა ძალიან მნიშვნელოვანი განცხადებები. დონალდ ტრამპი მიესალმება დიდი ბრიტანეთის გასვლას ევროკავშირიდან, როგორც მან განაცხადა, ეს უნდა მომხდარიყო და მოხდება კიდეც და კარგია რომ მოხდება ბრექსიტი. დონალდ ტრამპმა აქვე აღნიშნა რომ დიდი ბრიტანეთის ევროკავშირის შემადგენლობიდან გასვლის შემდეგ დაიდება, ციტირებ, ფენომენალური სავაჭრო შეთანხმება დიდ ბრიტანეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, რომელიც რეალურად ორჯერ, ან სულ სამჯერ უფრო გაზდის ტვირთბრუნვას, სავაჭრო ტვირთბრუნვას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და დიდ ბრიტანეთს შორის. მართლაც ეს არის ტერეზა მეის ერთ-ერთი ბოლო ვიზიტი, რომელთაც ჩამოდის სახელმწიფოს მეთაური.
ის 7 ივნის დატოვებს კონსერვატორული პარტიის თავმჯდომარის თანამდებობას, ასევე დატოვებს მთავრობის მეთაურის თანამდებობას და იქნება ივლისის ბოლომდე პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი. ასევე, რა თქმა უნდა, საუბარი იყო სხვა მნიშვნელოვან გამოწვევებზე, საერთაშორისო ურთიერთობებზე. ტერესა მეიმ მადლობა გადაუხადა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს მკაფიო მხარდაჭერისთვის, მათ ასევე გაცვალეს რეპლიკები Brexit-თან დაკავშირებით. ტრამპმა ურჩია დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს, რომ არ გადაეხადა საკომპენსაციო 50 მილიარდი დოლარი, თუმცა ტერესა მეიმ აღნიშნა, რომ კარგი შეთანხმება, რომელსაც მან მიაღწია ევროკავშირთან და მადლობა გადაუხადა რჩევისთვის, მაგრამ არაპირებს ამ რჩევის მიღებას. დონალდ ტრამპი მიიღებს ასევე მონაწილეობას პორტსმუთში, დღეს გაემგზავრება პორტსმუთში, საპორტო ქალაქში და აღინიშნება, სადაც აღინიშნება 75 წლის თავი D-Day ნორმანდიაში ჯარების გადასხმის საზღვაო დესანტის ყველაზე ფართომასშტაბიანი ოპერაცია იყო 1954 წლის 6 ივნის. ტრამპი საფრანგეთშიც გაემგზავრება და ასევე ნორმანდიაშიც, ანუ საფრანგეთში აღნიშნავს ამას ემანუელ მაკრონთან ერთად. მნიშვნელოვანი ტრამპის ვიზიტიდან ასევე ის იყო, რომ ის ტელეფონით ესაუბრა ბორის ჯონსონს, სავარაუდო კანდიდატს. მან თავის პრესკონფერენციაზეც თავისი პოზიცია დააფიქსირა, მხარდაჭერა გამოხატა მას, ესიმპათიურება ბორის ჯონსონი იცნობს მას და ფიქრობს, რომ ის კარგი პრემიერ-მინისტრი იქნება. 20 წუთიანი სატელეფონო საუბარი გაიმართა მათ შორის და უარი უთხრა შეხვედრაზე ლეიბორისტული პარტიის ლიდერს ჯერემი კორბინს, რომელიც ამაზე გაბრაზებული და გამწარებული გამოვიდა საპროტესტო აქციაზე, რომელიც შეფასდა როგორც აზრის გამოხატვის და თავისუფლების კარნავალი. უკვე ესეთ სიმბოლოდ ქცეული ბეიბი ტრამპის იყო, რომლის შეძენის სურვილი აქვს სხვათაშორის ბრიტანეთის მუზეუმს და იყო წარმოდგენილი. ტრამპმა აღნიშნა, რომ ეს ფეიქ ნიუსებია და არავითარი დემონსტრაციები არ იყო ქუჩაში გამართული, თუმცა ექსპერტების და დამკვირვებლების ასევე აღნიშნავენ, რომ ძალიან შემცირდა წინა ვიზიტთან შედარებით საპროტესტო გამოსვლელების რაოდენობა. დიდ ბრიტანეთთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების პოზიცია ძალიან მნიშვნელოვანია, მათი სტრატეგიული მოკავშირეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი თემა, რაზეც აქვთ აზრთა სხვადასხვაობა დიდ ბრიტანეთს და ამერიკის შეერთებულ შტატებს, არის ირანთან ბირთვული შეთანხმება. ირანთან მიმართებაში ტემპერატურა ისევ საკმაოდ მაღალია. მიუხედავად იმისა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა მაიკ პომპეომ ცოტა ხნის წინ სულ რაღაც 2 დღის უკან გააკეთა მზადყოფნა გამოხატა ყოველგვარი პირობის გარეშე მოლაპარაკებების დაწყების, თუმცა ძალიან მკაცრად და მძაფრად უპასუხეს ნეგატიურად ირანის ხელმძღვანელებმა, ირანის პრეზიდენტმა, ირანის სულიერი ლიდერის სამხედრო მრჩეველმა. მათ გააკეთეს განცხადება, რომ თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს რეალურად სურს ურთიერთობების ნორმალიზება, ისინი უნდა დაუბრუნდნენ ბირთვულ შეთანხმებას, რომლიდანაც ისინი გავიდნენ. ამასობაში სპარსეთის ყურეში არის თავმოყრილი მართლაც ძალიან დიდი რაოდენობის და მნიშვნელოვანი შეიარაღება არმადა არის ამერიკის შეერთებული შტატების ავიამზიდი აბრაამ ლინკოლნი უკვე ჩაერთო საწუთნელ ოპერაციებში, წუთნები ჩატარდა იქ, სადაც გამოყენებული იყო F-18 ტიპის თვითმფრინავები, ასევე ვერტმფრენები და საზღვაო საცურაო ხომალდები.
ამ წვრთნებსა და ვარჯიშებსაც მოყვა ძალიან სერიოზული და მძაფრი რეაქცია ირანის მხრიდან. ირანის ხელისუფლებმა აღნიშნეს, რომ როგორც გითხარით, სამხედრო მრჩეველმა სულიერი ლიდერის აღნიშნა, რომ ერთი ტყუის გავარდნაც კი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ნავთობზე ფასს გაზრდის ეგრევე $100-მდე, იცით რომ $60 პარგლებშია, 61-60 შემცირების ტენდენცია ბოლო პერიოდში და ეს იქნება ძალიან სერიოზული მარცხი ამერიკის შეერთებული შტატების. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის დეპარტამენტი განიხილავს კიდევ დამატებითი სამხედროების გადატყორცნას და ამის თაობაზე ხვალ იქნება განხილვა და კიდევ როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დაბრუნდება ვაშინგტონში, იქნება მისი ინფორმირება მოხდება ამ შესაძლებლობებთან დაკავშირებით. დღის მდგომარეობით, რაც არის ჩვენთვის ცნობილი, არის ის, რომ გადაწყვეტილება უკვე მიღებული არის 1500 სამხედრო მოსამსახურეს დამატებით გადაგზავნაზე სპარსეთის ყურეში. ეს რეალურად ძალიან მცირე ციფრია იმასთან შედარებით, რაც არის ამ რეგიონში ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო განლაგება. დაახლოებით 20,000-მდე სამხედრო მოსამსახურე ისედაც იმყოფება ამ მოკავშირე ქვეყნების ტერიტორიებზე. ამერიკის შეერთებული შტატები განმარტავს და ხსნის დამატებითი კონტინგენტის გადაგზავნას და შეიარაღების წარმართვას რეგიონში, იმით რომ ირანს ჰქონდა მცდელობა და ჰქონდა ჩანაფიქრი თავდასხმა განეხორციელებინა ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებზე, როგორც სამოქალაქო, ისე სამხედრო პირებზე და ამიტომაც მათ გააძლიერეს იქ ადგილზე ყოფნა. თუმცა კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო დეპარტამენტის მცდელობა და მზაობა სახელმწიფო დეპარტამენტის იმასთან დაკავშირებით, რომ შედგეს მოლაპარაკებები, წარიმართოს მოლაპარაკებები. თუ ეს მოლაპარაკებები არ გაიმართა და არ განხორციელდა და არ შედგა, მაშინ რეალურად სავსებით შესაძლებელია, რომ ეს ტემპერატურა კიდევ უფრო მეტად გაიზარდოს. გასული კვირის რამდენიმე დღის განმავლობაში იყო, როგორც მოგეხსენებათ, იყო სამიტები საუდის არაბეთის და მუსლიმთა წმინდა ქალაქ მექაში შედგა მიყოლებით სამი სამიტი, სადაც საუდის არაბეთმა ესეთი დიპლომატიური უპირატესობა მიიღო და დიპლომატიური კამბექი გააკეთა, მოდით ესე ვთქვათ, როდესაც მან მოახერხა კოალიციის მხარდაჭერის მოპოვება სპარსეთის ყურის ეკონომიკური საბჭოს ქვეყნების მხრიდან, ისევე როგორც მთელი რიგი მუსულმანური სამყაროს წარმომადგენელი ქვეყნების მხრიდან. მათ არ მიიღეს იერუსალიმში ისრაელის გადაყვანის ისრაელის დედაქალაქად გამოცხადების ცდელობა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მხარდაჭერილი, თუმცა პირდაპირ ღიად დაგმეს ირანის მხრიდან განხორციელებული, ასე დაარქვეს საუდის არაბებმა, ტერორისტული აქტები სანავთობო ინფრასტრუქტურაზე, მათ მიერ განხორციელებული, როგორც ტანკერების, ისე ნავთობსადენების ინფრასტრუქტურაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია საუდის არაბეთისთვის რეგიონში. ის განაგრძობს ამ ძალიან ძლიერ პოზიციონირებას, რა თქმა უნდა, და ცდილობს ირანის მინიმიზაციას, ირანის მხრიდან გავლენების, რომელიც ყველა, ესე ვთქვათ, რეგიონულ კონფლიქტში არის ამა თუ იმ ფორმით ჩართული და ყავს თავისი, ესე ვთქვათ, დაქვემდებარების თუ გავლენის ქვეშ მყოფი არაფორმალური თუ ფორმალური შეიარაღებული ძალები. მისი გავლენა ძალიან დიდია სირიაში, რამაც სხვათა შორის უკვე გამოიწვია გარკვეულწილად რუსეთთან დაპირისპირებაც. მისი გავლენა ძალიან დიდია
და მზარდია ერაყში, რაც არ შეიძლება არანერვიულებდეს ამერიკის შეერთებულ შტატებს და კოალიციის წევრ სხვა ქვეყნებს, იმიტომ რომ ერაყიც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშე არის რეგიონში თავის ნავთობის რესურსების გათვალისწინებით და სხვა მნიშვნელოვანი ფაქტორების გათვალისწინებით. რა თქმა უნდა დაუბრუნდეთ ჩვენს სამეზობლოს და სამეგობროს პირველ ნაბიჯებს დიპლომატიაში და საერთაშორისო ურთიერთობებში ახორციელებს ახლად არჩეული უკრაინის პრეზიდენტი ვლადიმერ ზელენსკი, რომელსაც ჰქონდა ესეთი ტრადიციული ადგილი ესეთი ჩვენი მეგობრებისთვის და ჩვენი ტიპის ქვეყნებისთვის ბრიუსელში ვიზიტი, სადაც ის შეხვდა როგორც ნატოს გენერალურ მდივანს, ისე ევროკომისიის პრეზიდენტს. მან სხვათა შორის ნატოს გენერალურ მდივანთან პრესკონფერენციის დროს გამოთქვა მზაობა და მზადყოფნა რუსეთთან მოლაპარაკებებისთვის, რათა აღმოსავლეთ უკრაინაში დასრულდეს კონფლიქტი. აქვე მან განაცხადა, რომ იმისათვის რომ უკრაინა იყოს დაცული, უკრაინა იყოს უსაფრთხო და წარმატებით განხორციელდეს რეფორმები, მას ჭირდება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცება, ურყევად მხარს უჭერს ევროკავშირსა და ევროკავშირში გაწევრიანებას და ისწრაფვის ნატოსთან ინტეგრაციისთვის და თანამშრომლობისთვის და უკრაინის პრეზიდენტის ამ ესე ვთქვათ მზადყოფნას მინსკის შეთანხმებების ერთგულებისა და უკრაინის გამტკიცებისთვის გარკვეულწილად ეხმიანება ამერიკის შეერთებული შტატების გავლენიანი კონგრესმენების ელიოტ ენგელის და ადამ კინზინგერის ინიციატივაც უკრაინისთვის უბლოკო სტატუსის მთავარი არა ნატოს წევრი ქვეყნის პარტნიორის მოკავშირის სტატუსის მინიჭებაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უკრაინისთვის იმ თვალსაზრისით, რომ მათ შეეძლებათ უფრო მეტი შეიარაღების მიწოდება უკრაინისთვის და მათ შეეძლებათ უფრო მეტი დახმარების აღმოჩენა თავდაცვის და უსაფრთხოების კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ეს მხარდაჭერა, როგორც მოგეხსენებათ, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მიიწვია უკრაინის პრეზიდენტი ოფიციალური ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებში, ასე რომ ეს პარტნიორობა, ეს თანამშრომლობა როგორც ევროპასთან, ევროკავშირთან, ისე ევროატლანტიკურ სივრცეში და ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც მყარდება, ვითარდება და მომავალშიც კიდევ უფრო მეტად გამტკიცდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უკრაინა არის ჩვენი პარტნიორი, ჩვენი მეგობარი სახელმწიფო და მისი წინსვლაც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანწილად წაადგება საერთო საქმეს, რასაც ქვია ევროპაში და ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრაცია და დამკვიდრება. ზელენსკი შიდა პოლიტიკაშიც ეს თქვათ აქტიურია, პარლამენტში ინიციატივა შეიტანა, რომ ქონებები, რომელიც უკანონოდ მითითებული სახელმწიფო მაღალჩინოსნებს ჩამოერთვას და ბიუჯეტში დაბრუნდეს, ასევე ცვლის საკონსტიტუციო სამართლომ სისტემას პასუხისმგებლობა დანაშაულზე, რომელიც უკანონო გამდიდრებას გულისხმობს, აღარ იყო, ეხლა მოიხსნა საკონსტიტუციო სამართლით და კიდევ ასე ვთქვათ აბრუნებს ამ მუხს შესაბამისად შიდა პოლიტიკაშიც ცხადია, რომ ზელენსკი აქტიურია და საგარეოშიც ჩვენი შედეგები ქონია ჯერჯერობით. მადლობა ბუკა საინტერესო მიმოხილვისათვის. ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი იყო ჩვენთან ერთად ტრადიციულად. შემდეგ 4 შაბათს შევხვდებით მას აუცილებლად არაერთი საინტერესო თემით. ახლა წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით.
ბათუმში 22-23 ივნის საქართველოსთან და მთელი მსოფლიოდან ასობით დეველოპერს უმასპინძლებენ ღონისძიება დეველოპერებისთვის და არამხოლოდ მართვის Global Promotion Group-ის მიერ არის ორგანიზებული, რომლის ხელმძღვანელიც გიორგი გოჩელაიშვილი პირდაპირ ეთერში გვერდება და რომელსაც უფრო მეტ დეტალს ველით ამბავზე და ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე, რომელიც განსაკუთრებით საინტერესო ინდუსტრიისათვის უნდა იყოს. მოკლედ გიორგი გოჩელაიშვილი Global Promotion Group-ის გენერალური დირექტორია საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მოდი პირველ რიგში დავიწყოთ თვითონ იმ ღონისძიებით, რომელიც ბათუმში უნდა ჩატარდეს სულ რამდენიმე დღეში 22-23 ივნის. რას მოიცავს, რას გულისხმობს და რას უკავშირდება? სახელიდან გამომდინარე GREIMS-ი ეს არის აბრევიატურა, რომელიც განისაზღვრება Global Real Estate and Investment Show, ბოდიშით Migration და მომწოდა. გამოფენას წარმოადგენს, ეს არის ღონისძიება ორდღიანი, რომლის დროსაც პირველ დღეს ჩვენი მონაწილე კომპანიები, უპირველეს ყოვლისა დეველოპერები შეხვდებიან არა მარტო ქართული ბაზრის პროფესიონალებს, არამედ საერთაშორისო ბაზრის პროფესიონალებს უძრავი ქონის დარგიდან, ასევე თანდართული დარგებიდან, რომელიც არის საინვესტიციო საქმიანობა და მიგრაცია. მეორე დღეს კი შეხვდებიან პირდაპირ მყიდველებს და ინვესტორებს. ინვესტორები იქნებიან როგორც კორპორატიულები, ასევე საცილო ინდივიდუალური შეთანხმებისათვის. რომელი ქვეყნებიდან ელოდებით ინვესტორებს, ანუ ვის ელოდებით? ველოდებით უპირველეს ყოვლისა იმ ქვეყნებიდან, სადაც საქართველო წარმოადგენს დიდი ინტერესს. ეს არის მეზობელი ქვეყნები, დსთ-ს და ყოფილი დსთ-ს ქვეყნები, სპარსეთის ყურეთის ქვეყნები, მაგრამ საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა ასევე ევროპის ქვეყნებიდან, სექტემბერში წინა გამოფენაზე და ამერიკიდან ყავდა ჩამოყვანილი ხალხი, ამიტომ საკმაოდ დიდი აუდიტორია გველის, სადაც 100 კაციანი დელეგაცია ჩამოდის საერთაშორისო ქვეყნებიდან და ასევე საკმაოდ ფართე სარეკლამო კამპანია გვაქვს მასშტაბიანი საქართველოში. ამიტომ ველით რომ როგორც ლოკალური მომხმარებლისთვის იქნება ძალიან საინტერესო ივენთი, ასევე საერთაშორისო. თვითონ ეს გამოფენა რას გულისხმობს? თქვენ ორდღიანი ახსენეთ ეს ღონისძიება. გამოფენა უშუალოდ რა ტიპის იქნება და ვისთვის იქნება? რა უნდა გააკეთონ თქვათ იგივე ქართულმა კომპანიებმა იმისათვის რომ ამ გამოფენაზე მაქსიმუმი აჩვენონ შესაძლო მოქმედ ან პოტენციურ პარტნიორებს. ესე იგი პირველ დღეს დეველოპერები უპირველეს ყოვლისა საქართველოსდან და რა თქმა უნდა ვინაიდან ბათუმში ტარდება ბათუმი და აჭარის რეგიონიდან შეხვდებიან საერთაშორისო ბაზრის ასევე ლოკალურ ბაზრის აგენტებს, private banking მენეჯერებს, family office-ის წარმომადგენლებს, ყველა იმას, ვისაც აინტერესებს მათთან კომისიის საფუძველზე თანამშრომლობა. ამის მეშვეობით გააბავენ საერთაშორისო სააგენტო ქსელს. მეორე დღეს კი პირდაპირ მყიდველთან ექნებათ შეხვედრა და ასევე ინვესტორებთან, რომელსაც აინტერესებს მათი პროდუქტის თუ სერვისის ყიდვა და ასევე თანამონაწილეობა ან პროექტის განხორციელება ან ბიზნესის წამოწყება საქართველოში. ბატონო, კომპანიის შესახებაც რომ ვისაუბროთ ცოტა, რამდენი ხანია რაც ბაზარზე ხართ და რა ტიპის სერვისს თავაზობთ მომხმარებლებს? ჩვენ ვართ ასე ვთქვათ სარეკლამო კომპანია, რომელიც საკმაოდ წვრილი სპეციალიზაცია აქვს, რომელსაც წვრილი სპეციალიზაცია აქვს, ეს არის event management-ი უშუალოდ საერთაშორისო უძრავი ქონების სფეროში. ჩვენ უკვე მე-10 წელია ბაზარზე ვართ, ჩვენ დავიწყეთ რუსეთიდან, მოსკოვიდან, მაგრამ 2011 წლიდან კომპანია საქართველოშია დარეგისტრირებული და 2014 წელს გადმოვიტანეთ მთავარი ოფისი მოსკოვიდან საქართველოში. ბათუმის გარდა სად ტარდება GREIMS? დღესდღეობით GREIMS-ი ტარდება 8 ქალაქში, ეს არის მოსკოვი, სანქტ-პეტერბურგი, ბაქო, ალმატა, ასტანა, უკვე ნურ-სულტანი, ასევე კიევში, ბათუმი და თბილისი. ბატონო. სად ჩატარდება ეს გამოფენა და მასში მონაწილეობისთან დასწრებისთვის რა იქნება საჭირო? როგორ უნდა დარეგისტრირდეს კომპანიები და ან უბრალოდ დამთვალიერებლისათვის როგორ შეიძლება რომ ხელმისაწვდომი იყოს იმ აურაში მოხვედრა? დიდი სიამოვნებით ველით სამიზნე აუდიტორიას, ყველას იმას, ვისაც აინტერესებს ჩვენს მონაწილეებთან თანამშრომლობა თუ მათ შესახებ ინფორმაციის გაგება. დარეგისტრირება შეიძლება ვებგვერდზე greims.com ან იმეილით info@greims.com. დარეგისტრირების გარეშე სამწუხაროდ ჩვენ არ ველით არც მონაწილეებს და არც
ვიზიტორებს, ვინაიდან და ეს საკმაოდ დახურული ტიპის ივენთია და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ეს იყოს სამიზნე აუდიტორია. ამიტომ დარეგისტრება აუცილებელია. შედეგები, რომელიც ამ დრომდე გამოფენებით ყოფილა, რაში გამოიხატება ხოლმე, ანუ აი ვინც თქვათ ჯერ არ არის ჩამოყალიბებული მაზრზე მიიღოს თორემ მონაწილეობა, მათ რას ეტყოდით, რატომ არის მათთვის საინტერესო და მნიშვნელოვანი ამ ღონისძიებაში მონაწილეობა? ნუ ჯერ ერთი ბრენდის პრომოუშენის თვალსაზრისით უიოლი რომ ვთქვათ, იმიტომ რომ როგორც თქვი, საკმაოდ ფართო სარეკლამო კამპანია მიდის, როგორც ტელევიზიაზე, ასევე დიჯიტალ მარკეტინგი, უპირველეს ყოვლისა სოციალურ ქსელებში. ამასთან ერთად შედეგებზე რო ვილაპარაკოთ პრაქტიკულ გამოცდილებიდან შემიძლია თქვა, რომ უკვე რამოდენიმე ინვესტორი შემოვიდა საქართველოში საკმაოდ დიდი ინვესტიციებით. კორპორატიული ინვესტორებზე ვილაპარაკობ, ეს გერმანული კომპანია, სამშენებლო დიდი ჰოლდინგი, აზერბაიჯანელი დიდი დეველოპერი შემოვიყვანეთ საქართველოში. ამასთან ერთად იყო რამოდენიმე პირდაპირი გაყიდვები გამოფენის დროს და შემდეგ და ასევე პირველად მიზანს, რასაც ჩვენ ვისახავდით სექტემბერში, ეს იყო საერთაშორისო ბაზრის, უზრუნველყოფის ბაზრის პროფესიონალებს გაგვეცნო საქართველო, რაც საკმაოდ წარმატებულად მოხდა და ბევრმა ჩვენმა ქართველმა მონაწილეებმა გააბა საერთაშორისო სააგენტო ქსელი. მათი პროდუქტი უკვე არის აგენტების მეშვეობით წარმოდგენილი ბევრ DSS ქვეყნებში, ასევე სპარსეთის ყურეთის ქვეყნებში, თურქეთში და რამოდენიმე ევროპულ ქვეყანაში. და ეს იქნება კიდევ ერთი შანსი, რომ მათ შორის ეს კავშირები გაფართოვდეს, ან ახალი კავშირები დამყარდეს იმ კომპანიებთან. უფრო დიდი შანსი, ვინაიდან და უფრო თავდაჯერებულად ვაკეთებთ ნაბიჯებს იმისთვის, რომ მასშტაბირება გავუკეთოთ ჩვენს ივენტს. ამიტომ რო შევადაროთ სექტემბრის ივენტს, მეტად უფრო მასშტაბური იქნება და მეტად მეტი მომხმარებელს ველით, როგორც საერთაშორისოს, ასევე ლოკალურს. რო შევადაროთ 40 კაციანი დელეგაცია იყო სექტემბერში ჩამოსული, დღესდღეობით 100-ზე ნაკლებს არ ველოდებით. წარმატებას გისურვებთ და დარწმუნებული რომ საინტერესო ამბები იქნება. შედეგებს რა თქმა უნდა დიდი სიამოვნებით შევაჯამებთ, მათ შორის ჩვენი მაყურებლებისათვის გიორგი გოჩელეიშვილს Global Promotion Group-ის გენერალური დირექტორის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მე შეგახსენებთ, რომ 22-23 ივნის ბათუმში გაიმართება ღონისძიება, რომელზეც ახლავს საუბრობთ და ეს განსაკუთრებით საინტერესო დეველოპერებისათვის უნდა იყოს. სარეკლამო პაუზა გულდება, იქამდე გრძელვადიან ამითის პროგნოზს გადავხატებთ და რამდენიმე წუთში გებრუნდებთ. Დაბრუნდით საქმიანი დილის ეთერში და ნინო ზამბახიძესთან ერთად უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ეთერი. დღევანდელი სტუმარი საქმიანი მაყურებლისათვის კარგად ნაცნობი, ბევრი ამპლუით არის და საინტერესო ნარატივს არასოდეს უჩივის, თუმცა გაეროს ქალთა ორგანიზაციის პროგრამის ანალიტიკოსი ანა ფაშალიშვილი დღეს იტალიაში მიღებულ გამოცდილებას გაგვიზიარებს, როგორ შეიძლება ტურისტული სექტორი იყოს უფრო შემოსავლიანი, უფრო წარმატებული და უფრო მეტი ადამიანისათვის საინტერესო. მოკლედ, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ანა ფაშალიშვილის მასპინძლობს მოგესალმებით. დილა მშვიდობისა, ანა,
ხომ მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. Ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო თემის ირგვლივ უნდა ვისაუბროთ. იქიდან გამომდინარე, სოფლის მეურნეობას პირდაპირ და ირიბად სწორედ აგროტურიზმი ანვითარებს და აგროტურიზმის შედეგია ის, რომ დღეს ჩვენ ქვეყანაში ძალიან ბევრი ტურისტია და მათ შორის სოფლებში შენიშნავთ უცხოელებს, რომლებმაც ინფორმაცია საქართველოს შესახებ სხვადასხვა სოციალური ქსელით თუ სტატიით გაიგეს. ამაზე ძალიან კარგად და ბევრი იმუშავა გაეროს ქალთა ორგანიზაციამ იმ ნაწილში, რომ ისინი პროექტს ჩვენთან ერთად ახორციელებენ. შესაბამისად მიიღეს კონკრეტული გადაწყვეტილებები და ჩათვალეს, რომ ქალების გაძლიერება შესაძლებელია რეგიონში, მათ შორის აგროტურიზმის სფეროში და სწორედ ამ თემაზე მინდა რომ დღეს ჩემს სტუმარს ანას ვესაუბრო. ანა, მადლობა ეთერში მობრძანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. პირველი რაც მინდა გითხო, რა პრაქტიკა და რა გამოცდილება მიიღეთ იტალიაში ვიზიტის დროს, ძალიან სამწუხარო რომ მე თქვენთან ერთად არ ვიყავი, თუმცა მე ვნახე თვალებანდებული ქალები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ რომ აქამდე ქონოდა შესაძლებლობა წავსულიყავით იტალიაში, შესაძლოა ჩვენი ცხოვრება სხვაგვარად წარგვემართა. რა იყო ამისი მიზეზი და რატო ისაუბრობენ სწორედ აი ასე იტალიის შესახებ? მადლობა ნინო, მართლა ძალიან საინტერესო გამოცდილება მივიღეთ. შარშან ნოემბერში ვიყავით იტალიაში და შეხვედრა თვითონ ვიზიტი, სასწავლო ვიზიტი ისე იყო მოწყობილი, რომ საშუალება ჰქონდა არა მარტო ქალ ფერმერებს შეხვედროდით, რომლებიც იქ მუშაობენ, არამედ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს, სოფლის მეურნეობაში მოღვაწე ორგანიზაციებს და მათგან მიგვეღო გამოცდილება. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მოდელი, რაც ვნახეთ იტალიური სოფლის მეურნეობის და ტურიზმის მუშაობის, არის აგროტურიზმი, როგორც ჩვენ ახსენე. და ძალიან საინტერესო ის იყო, რომ ძალიან გავდა იმ რეალობას იტალიაში, რასაც გვიყვებოდნენ, ძალიან გავდა იმ რეალობას, რაც საქართველოში ქონდა, ჩვენ საქართველოში გვაქვს ახლა. წლების წინ მათი რეალობა დღევანდელ ჩვენ რეალობა. 40-50 წლის წინ ზუსტად იმ პრობლემებზე ყვებოდნენ, რომ სოფელი იცვლებოდა, არ იყო სამუშაო ადგილები სოფელში, ახალგაზრდები ტოვებდნენ, რაც მთავარია სოფელს. არანაირი ბერკეტი არ არსებობდა, რომ დაგვეჭირა ახალგაზრდები და ასეთ მოსახლეობა სოფელში და შემოვიღეთ ესეთი მოდელი, რომელიც საშუალებას აძლევს ფერმერს ან მოსახლეს, არა მარტო გაუხსნას სახლი ტურისტს და შემოიყვანოს თავის სახლში გამოცდილება გაუზიაროს, არამედ ასევე აჭამოს ადგილობრივი პროდუქცია, რომელსაც თვითონ აწარმოებს, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ თვითონ ყველაფერს არ აწარმოებს, თავისი მეზობლისგან ან გვერდზე ფერმერისგან შეიძინოს. ანუ უფრო დეტალურად რო ვთქვათ, სტუმარ მასპინძლობა მათ გადააქციეს სერიოზული ბიზნესის წყაროთ, რაც ჩვენთან ახლა ჩვენ გამოთქვაც გვაქვს, რომ სტუმარი ღვთის არის და ყოველთვის პატიჟებს და შესაძლებელია რომ რაღაცა სახით ეს ბიზნესად იქცეს. თუმცა როგორც ჩვენ საუბრობთ, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი რამ არის, რაც სახელმწიფომ უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ აგროტურიზმი განვითარდეს, როგორც ვთქვათ, ეს იტალიის მაგალითზე იყო. რა ჩართულობა ჰქონდა ამ დროს სახელმწიფოს? აი საინტერესო რაც იყო შეხვედრებზე უკვე გვეუბნებოდნენ, რომ იტალიაში ხალხი მოდის არა უკვე დასათვალიერებლად, არამედ უფრო ყველა გამოკვლევით საჭმელად, იმიტომ რომ იტალიას ძალიან გემრიელი საჭმელი აქვს. და ნუ ჩვენთანაც ცხადია ეს ძალიან სხვა რეგიონში სხვადასხვა საჭმელი ძალიან რელევანტურია ჩვენთვის ზუსტად მაგიტომ. სახელმწიფო არის ძალიან აქტიურად ჩარეული, ასე ვთქვათ, ის ობიექტები, რომელიც სარგებლობენ აგროტურიზმის სტატუსით, გათავისუფლებული არიან მთელი რიგი გადასახადებისგან, ან სარგებლობენ შეღავათიან პირობებს. თვითონ სტატუსის მინიჭება, ხარისხის კონტროლი, რეგულაციები, რეკლამირება, ტურისტების მოზიდვა, ამ ყველა ასპექტში სახელმწიფო ძალიან აქტიურად ეხმარება და ზუსტად ამ მოდელის გადმოტანა გვინდა საქართველოში. და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ძალიან მომგებიანია იტალიისთვის აგროტურიზმი, მაინც განთავისუფლებული არიან, ხო, გადასახადებიდან და ეს არის ერთ-ერთი წამახალისებელი, რატომაც ვთქვათ, იგივე ტოსკანაში მთლიანად, ესე ვთქვათ, სოფელი გაცოცხლდა. ხო, პრინციპში გადასახადებისგან იმიტომ არის გათავისუფლებული, რომ თუ გინდა რომ ნამდვილად გაუწიო რეალური კონკურენცია, თქვათ, ფლორენციაში არსებულ სასტუმროს და ნამდვილად იყიდო ადგილობრივი წარმოების პროდუქტი, გარკვეული ადგილობრივი წარმოების პროდუქტი, როგორც წესი, უფრო ძვირია ხოლმე, ამიტომ აი ამ მიზეზით არის გათავისუფლებული. იტალიაში ძალიან შორს წავიდნენ შამპუნიდან და საპონი, ყველაფერი ადგილობრივი წარმოების არის. სამწუხაროდ საქართველოში ამ ეტაპზე შეუძლებელი იქნება, თუმცა შევეცდებით, რომ რეალისტური ადაპტაცია გავაკეთოთ ამ კანონმდებლობის და ვნახოთ სადამდე შეიძლება ადგილობრივი პროდუქციის. თუმცა როგორც ჩემთვის ცნობილია, სახელმწიფო ძალიან დაინტერესებულია და მჭიდრო თანამშრომლობაც დაიწყეთ მაგ მიმართულებით. იქიდან გამომდინარე თქვენ ვიცი რომ კანონსაც თარგმნით იტალიის მოდელის, რა თქმა უნდა, ხა იმის კოპირება საქართველოს რეალობასთან წარმოუდგენელი იქნება. მე ვფიქრობ, რომ ალბათ რაღაცნაირად უნდა მოხდეს თანხვედრა გათვალისწინება ჩვენი რეალობის და მათი არსებული სიტუაციის და შესაძლებელი იქნება
ეხება შემდეგ რომ უკვე უფრო მეტი წახალისება მოხდეს. ციფრებში რომ გადავიტანოთ, მაინც იქ მივდივართ, რატომ გვინდა აგროტურიზმი. დაფინანსებული პროექტებიდან ძირითადად აგროტურიზმია, ხო? აი რა მიმართულება, ჩვენთან დეფინიცია აგროტურიზმის პრინციპში არც არსებობს და არც ვიცით რა არის აგროტურიზმი. ჩვენ ვეძახით თქვათ იქ მარანს, რომ ეს არის აგროტურიზმი. სინამდვილეში შეიძლება რომ პატარა ფერმერული მეურნეობა, სადაც არ დარჩე ღამე, ეგეც აგროტურიზმი იყოს. ანუ აი რა მიმართულებით მოხდა თქვენი პროექტის ფარგლებში ქალების დაფინანსება და გაძლიერება? მართალი ხარ, თავიდან როცა ფერმერთა ასოციაციის კონფერენციაში განაცხადების მიღება გამოვაცხადეთ, ძირითადი ნაწილი მაინც მოდიოდა ან სოფლის მეურნეობიდან, ან ესეთი მცირე საოჯახო ტიპის სასტუმროებიდან. ქალები ძირითადად ამ სფეროში არიან ჩართულები და ეს არის ის რეალობა, რომელიც საქართველოში გვაქვს. ამიტომ უკვე რომ ნახეთ იტალიაში ძალიან წარმატებით მომუშავე მოდელი, ვიფიქრეთ რომ არ ძალიან კარგად მიესადაგებოდა და ეს სფერო, სადაც ყველა დონეზე არიან ქალები ჩართული, ძალიან კარგი ინსტრუმენტი იქნებოდა ქალთა გაძლიერებისთვის. ანა, ზოგადად მაინც მინდა რომ ციფრებს შევეხო, იმიტომ რომ ქალთა ეკონომიკური გაძლიერება არის სწორედ საწინდარი ქვეყნის ეკონომიკის განვითარების და გაძლიერების და თქვენ არაერთი კვლევა გაქვთ ამ კუთხით გაკეთებული, არაერთ პროექტს უწყობთ ხელს. Ну, განსაკუთრებით ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ იმაზე, რომ იგივე ძალადობაზე უკვე უფრო თამამად საუბრობენ რეგიონში მცხოვრები ადამიანები, უფრო მეტი პროტესტია, რომ ქალები არ არიან ბიზნესში წარმოჩენილი. აი, ორი სიტყვით რომ მიმოხილვა გავაკეთოთ, როგორი ვითარება არის დღეს, როგორ არის ქალის როლი წარმოჩენილი, როგორ არის მათი, ესე ვთქვათ, შრომის უნარიანობა გათვლილი და რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ როგორც გაეროს ქალთა ორგანიზაცია ამ ნაწილში, იმიტომ რომ ესეც კრიტიკულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ იგივე რეგიონში ქალთა გაძლიერება მოხდეს და ვთქვათ, სხვადასხვა ბიზნესებმა, როგორც კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, ასევე სახელმწიფო მათი გაძლიერებისთვის სხვადასხვა კმედითი ნაბიჯი გადადგას. ცხადია, ამაზე თქვენ ერთ-ერთი ადრეც ვისაუბრეთ, თუმცა მდგომარეობა ჩვენ კვლევებს რო თავი დავანებოთ, საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის მონაცემებით არის ის, რომ ქალთა ეკონომიკური აქტიურობის მაჩვენებელი 20%-ით ჩამოვარდება კაცთა ეკონომიკური აქტიურობის მაჩვენებელს, რაც საკმაოდ დიდი განსხვავებაა. მით უმეტეს იმას თუ გავიცვალეთ, რომ საკმაოდ მცირე მოსახლიანი სახელმწიფო ქვეყანა ვართ და დასაქმების ბაზარიც შესაბამისად მცირეა. ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეკონომიკის წინსვლისთვის, როგორც ჩვენ თქვი, არ ვიცი როგორ ვთქვა, ძალიან მნიშვნელოვანია ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, თუ არ ჩაერთო ეკონომიკურ აქტიურობაში მოსახლეობის ასეთი დიდი რაოდენობა, ძალიან ძნელი იქნება რამე სწრაფ ეკონომიკურ ზრდაზე საუბარი. ნუ ბარიერებია ძალიან ბევრი ქალთა ეკონომიკური ჩართულობისთვის. ერთ-ერთი ძირითადი ბარიერი, რაც ჩვენმა კვლევამაც და პრინციპში დაკვირვებამაც აჩვენა არის საოჯახო საქმეები. ანუ ის აუნაზღაურებელი საქმიანობასაც ქალები ყოველდღიურად ეწევიან და ის ქალები, რომლებიც არ მუშაობენ, მათმა 59%-მა თქვა, რომ ისინი იმიტომ არ მუშაობენ, რომ მათ უწევთ საოჯახო საქმეებთან გამკლება. ეს ძალიან დიდი მაჩვენებელია და თან რეგიონებში პრინციპში ჩვენ მაინც ახლა რეგიონებზე გვაქვს უფრო ხო აქცენტი გადატანილი. ყველაზე დიდი გამოწვევა რომ ინფრასტრუქტურა არ არსებობს, სკოლები შეიძლება მოშორებით იყოს, ბაღი მოშორებით იყოს და ამადა მოვლის ცენტრები არ არსებობს ესეთი. და არ ქონდეთ საშუალება რომ ამიტომ იყვნენ ჩართულები. ფიქრობ თუ არა რომ აი სწორედ ამის საპასუხოდ შესაძლებელია რომ აგროტურიზმი იყოს ერთ-ერთი გამოსავალი იმისი რომ ეს ამდენი უმუშევრობა, ეს სიღარიბის დაძლევა, ყურადღების მიღმა დარჩენილი ადამიანები როგორც გვადი განვითარების მიზნებშია ნახსენები, სწორედ ამან აღმოფხრას. ხედავ თუ არა აი აგროტურიზმის განვითარებას იგივე კანონში ცვლილებას თუ სხვადასხვა ხელშემწყობ პროექტებს სწორედ მამოძრავებლად იმისი რომ მსგავსი პრობლემები აღმოიფხოს და იგივე ციფრებში, შემდეგ კვლევებში უფრო ასე ვთქვათ, დაიკლოს ამ მაჩვენებელმა. ნამდვილად პირდაპირ ბმა არის, იმიტომ რომ როგორც თქვით, სოფლად დასაქმების შესაძლებლობები ძალიან შეზღუდულია. თვითონ ეს ტურიზმის სექტორი მზარდია, თან უკვე იცვლება ან მოთხოვნა იმ ტურიზმის მოთხოვნაც იცვლება, უკვე ესეც კვლევებით დასტურდება არა მარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოში, რომ უფრო გამოცდილების მისაღებად ტრადიციების თავგადასავლო ტურიზმი უფრო მნიშვნელოვანი ხდება, ნელ-ნელა უკვე მოსახლეობის უფრო ასაკოვანი სეგმენტიც უფრო ხშირად მოგზაურობს, თუნდაც ევროპიდან სხვა ქვეყნიდან და აუცილებლად არის ეს პირდაპირ ბმაში, ანუ
დასაქმების ადგილების ხელშეწყობა, ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკის გათეთრება, ანუ არის ჩვენთან ბევრი საოჯახო სასტუმრო, რომელიც სამწუხაროდ არ არის რეგისტრირებული. და რეგისტრირებული არ არის გულწრფელი. არ არის გულწრფელი, ესეც არის. ასევე დასაქმებული არიან ხოლმე როგორც წესი ოჯახის წევრები, თუმცა ისინი როგორც დასაქმებულები არ ითვლებიან და არც ხელფასს იღებენ ან არანაირ ანაზღაურებას არ იღებენ და ესენი ძირითადად ქალები არიან, ოჯახის წევრი ქალები არიან ჩართული დაალაგებაში, საწმლის მომზადებაში, დასუფთავებაში, სხვადასხვა ტიპის აქტივობებში. ანუ ყველა მიმართულებით იქნება ეს სასარგებლო და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ მოხდება ძალიან მალე უკვე ამ კანონმდებლობის ადაპტაცია ჩვენს რეალობასთან, როგორც უკვე აღნიშნე, მთავრობა საკმაოდ დაინტერესებულია და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ არ დაჩქარებულ პროცესს წარიმართება ეს მუშაობა და მივიღოთ კარგ შედეგამდე. და პრინციპში ბოლო შეკითხვა ესეთი მაგაი ეხლა ახსენე რომ ადამიანები რომლებიც იგივე საოჯახო ბიზნესით ანუ სასტუმროს ტიპის ბიზნესში არიან დასაქმებული, ძირითადად არიან ოჯახის წევრები და ისინი არ იღებენ ანაზღაურებას, შესაბამისად ეს ადამიანები კვლევების შედეგად ხვდებიან დაუსაქმებლებში და ამიტომ შესაძლოა რომ დაუსაქმებელთა რაოდენობა სწორედ ამის ფონზე იყოს გაზრდილი და თქვათ აი უფრო როდესაც საუბრობთ რომ ქალები არ არიან დასაქმებული, ისინი არიან დასაქმებული, თვითონ აკეთებენ, თვითონ ეხმარებიან, შესაძლოა ისინი ხელფასად თანხას არ იღებენ, მაგრამ ეს ოჯახის შემოსავალი მათი შემოსავალია, შეიძლება რომ ისინი აისახებოდნენ სწორედ აი ამ კვლევებში როგორც დაუსაქმებლები და იმიტომ იყოს ესეთი მაღალი მაჩვენებელი და სინამდვილეში როდესაც ჩვენ საუბრობთ როგორ არა ქალები ყველაფერს აკეთებენ, უბრალოდ წინ წამოწეული არ არიან, ეს იყოს პრობლემა, სწორედ თუნდაც ციფრებში გამოსახული? ხო, ცხადია ერთადერთი პრობლემა არ არის ესეც შეიძლება მცირე ნაწილი იყოს, ეხლა არ არის ჩვენთან ეს სეგმენტი ისეთი განვითარებული, რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკური ცვლილებები მოგვცეს. თუმცა, ცხადია არის ერთ-ერთი ის, რომ შინამოსამსახურები არ ითვლებიან ზოგადად დასაქმებლად, არც თვით დასაქმებულის კატეგორიაში არ ხვდებიან ძალიან ხშირად როგორც წესი და ცხადია, როცა ამის ფორმალიზება მოხდება, უფრო მეტი დასაქმებული ადამიანის და დასაქმების პროცენტული მაჩვენებელი აიწევს. და კიდევ ერთი შეკითხვა უცებ გამიჩნდა, რაც მინდა რომ კითხო, რას ფიქრობ განათლებაზე? იმიტომ რომ მგონია რომ ქალების ნაწილში განათლება ყველაზე დიდი გამოწვევა არის და მე თუ პირადად მკითხავ, მე მირჩევნია რომ ქალი უფრო განათლებული იყოს, რომელმაც განათლებული შვილი უნდა აღზარდოს, ვიდრე შესაძლებელია მამაკაცს, რომელმაც ფიზიკური შრომა გაწიოს და თქვათ იგივე ოჯახი ამით არ ჩენოს. ეს გამოწვევა რეალურად დგას და დღეს მე მგონია რომ ერთ-ერთი დიდი პრობლემა განათლება არის და მათ შორის შესაძლოა მათ განათლება ქონდეს, მაგრამ თვითდაჯერება არ ქონდეს იმის, რომ მათ ეს შეუძლიათ. ფიქრობ თუ არა და თქვენი ორგანიზაცია სულ ამას ვთქვათ ლობირებს და ამ მიმართულებით მუშაობს, ფიქრობ თუ არა ესეც ძალიან დიდი პრობლემა ქალების ნაწილში. ცხადია, განათლება საქართველოს სხვათა შორის ქალე უფრო მეტ ქალს აქვს განათლება ვიდრე კაცს, ეს არა მარტო ჩვენი კვლევით, არამედ საქსტატის ეროვნული მონაცემებითაც დასტურდება. თუმცა ეს მე საბოლოოდ არ აისახება მათ დასაქმებაზე, ანუ განათლება ბევრად უფრო პირდაპირ აისახება კაცების დასაქმებაზე, ვიდრე ქალების დასაქმებაზე და აქ შემოდის ეს აუნაზღაურებელი სამუშაო დრო, საოჯახო საქმეები და ასე შემდეგ. აი განათლება, რადგან ახსენე, იტალიაში მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ჰქონდა აგროტურიზმს, განათლების კომპონენტი, ანუ თვითონ ფერმები იყვნენ კერები, სადაც ხდებოდა მოსწავლეების მოზიდვა და მათთვის აგრარული განათლების მიცემა. დიდი აქცენტი იყო გადატანილი თვითონ აი აგროტურიზმის ობიექტების განათლების მიმწოდებლის პროფესიული სწავლება შეიძლება პირდაპირ არ იყოს კოლეჯიან და მე, თუმცა ის სკოლებთან აქვთ ძალიან ხშირი ურთიერთობა, საიდან ძალიან მცირე ადრეული ასაკიდან ცდილობენ რომ აუხსნან მოსწავლეებს რა არის სოფლის მეურნეობა, როგორ მუშაობს, აგროტურიზმი რა არის და ჩვენ რამდენიმე ფერმაში როცა ვიყავით, ნახეთ რომ ეს ჯგუფები იყვნენ სკოლიდან მოსული და თვითონ კანონშიც წერია ერთ-ერთი მიზანი აგროტურიზმის კანონმდებლობის ერთ-ერთი მიზანი არის განათლების დონის ამაღლება ზუსტად ამ საკითხების გარშემო. ძალიან დიდი მადლობა. Რაღაც დაგვრჩენია რომ გარდა იმისა რომ ვისურვოთ რომ აგროტურიზმი უფრო განვითარდეს ქვეყანაში, მეტი ქალი იყოს ჩართული, აგერ ჩვენი საოცარი ჟურნალიც ამის მაუწყებელია უცხოეთში, როგორი მნიშვნელობას ანიჭებენ მენტორობას, ახალგაზრდების ჩართულობას და ასევე როგორი პრიორიტეტულია განათლება და რამდენი შეუძლიათ გააკეთონ ქალებმა. მათ შორის იარაღის და ბრძოლის გარეშე იბრძოლონ სიტყვით და თავიანთი პოზიცია გამოხატონ ყველა და გაუმჯობესებული ეკონომიკით, რომელთაც შეგვიძლია ჩვენი პოზიცია და მათ შორის ძალიან ვაფასებ ჩვენ უცხოელ კოლეგებს, რომლებმაც ჟურნალი, რომელზეც დინა საუბრობდა, Forbes Women Georgia, რომელზეც აუცილებლად უფრო მეც მოგიყვებით,
თვითონ ნინო რომ არის ქავერზე მარტო იმიტომ არ საუბრობს ამ თემაზე. აუცილებლად ნახავთ ამ ჟურნალს და კიდევ უფრო ახლოს სანახავთ შეგიძლიათ უბრალოდ შეიძინოთ ან ჩვენს Facebook და Instagram გვერდზე მეტი ინფორმაცია ნახოთ და ძალიან საინტერესო ქავერია. მე მგონია რომ ერთ-ერთი საუკეთესო რაც კი საქართველოში არსებულა ამ თემატიკაზე და არა მხოლოდ იმიტომ რომ მსოფლიოში რომ როდესაც ხმამაღლავს საუბრობთ რუსეთის ოკუპაციაზე და მათ შორის Forbes-ის ყდაზე მე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან ძლიერი მესიჯი და ყველაზე უფრო რაც მე ამაყება არის ის რომ ეს არ არის მხოლოდ ქართველების ხმა ეს არის ჩვენი უცხოელი კოლეგების ხმა ეს არ არის ფოტო და ქავერი ეს არის გზავნილი რომელიც მე მგონი მთელი მსოფლიოსათვის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი გზავნილია რაც კი შეიძლებოდა ყოველ შემთხვევაში ასე მშვიდად და ამ ფორმით საქართველოსთან ყოფილიყო ამ ჟურნალზე ამ განაცხადზე და სხვა დანარჩენზე აუცილებლად მოგიყვებით უფრო მეც და დეტალურად დღევანდელ ეთერს კი ვასრულებთ მადლობა ნინო საინტერესო საუბრისათვის და მადლობა ანას შენ ტრადიციულად საინტერესო ეთერისათვის გემშვიდობებით ხვალდედის 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს წინ საქმის კურსის ეთერები გელოდებოდა და დღეს გისურვებთ GREIMS ხმარების ბიჭებს იქნებ მგალობშვის ქუჩას უშველოთ რამე სამუშაოები დაწყებულია როგორც გავიქ. ხო, საქართველოზე დღეს ნაწილს წყალმარაგება შეეზღუდება და ესეც გასათვალისწინებელი ამბავია. საერთოდ 24 საათიან შეზღუდვა იქნება ისევ და არჩე დეტალებზე უკვე საქმის კურსის ეთერებში ვისაუბრებთ.